მშვიდობისა საქმიანად ვიწყებ დილას TV პირველის მაყურებლებისათვის BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს ბიზნესის კეთების სიმარტივით მსოფლიოში მე-6 ადგილი უჭირავს. ეს არის იმის საფუძველი, რომ თქვათ ყველაფერი კარგად არის. ყველაფერი კარგად არ არის, ძალიან ბევრი რამ გვაქვს გასაუმჯობესებელი, მაგრამ შედეგი სახეზეა. ასე უპასუხანი კორწმინდაში BMG ლანჩის მონაწილე დიპლომატების არადიპლომატიურ შეფასებებს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. წინასწარი შეფასებით 2019 წლის აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.1% შეადგინა, ხოლო 2019 წლის პირველი 4 თვის საშუალო რეალური ზრდა 4.8% იყო. შატილში ჰესის მშენებლობისათვის საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდმა პირველი უშედეგო ტენდერის შემდეგ მეორედ გამოაცხადა ტენდერი. საუბარია 200 კილოვატის სიმძლავრის ბიტეხი 1-ის ჰიდროელექტროსადგურზე. $350,000 ინვესტიცია ამბროლაუში პრემიერი რაჭული ლორის საწარმოში იმყოფებოდა. საწარმოში 40% სახელმწიფო გრანტი, 50% შეღავათიანი აგროკრედიტი და 10% კერძო ინვესტიციაა ჩადებული. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის 2018 წლის ანგარიშის მიხედვით მობილური ინტერნეტის მომხმარებლების რაოდენობა ყოველ წელს მნიშვნელოვნად იზრდება და გასულ წელს მაგალითად აბონენტებმა 63,000 ტერაბაიტზე მეტი მობილური ინტერნეტი მოიხმარეს. თამბაქოზე დამოკიდებულების სამკურნალო სამედიცინო მიზნებისათვის განკუთვნილი საქონლის მიწოდება და იმპორტი DGG-საგან და ასევე იმპორტის გადასახადისაგან გათავისუფლდება. TBC კაპიტალის დირექტორმა ირაკლი ელაშვილმა თანამდებობა დატოვა. TBC კაპიტალში ის ამ პოსტს 2017 წლიდან იკავებდა, მის ადგილს კი გიორგი თხელიძე დაიკავებს, რომელიც TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილეა და საინვესტიციო და საბროკერო ბიზნეს კურირებს. თხელიძე TBC-ს გუნდს 2014 წლიდან შეუერთდა. უსაფრთხოების ზღვების გამოუყენებლობაზე ჯარიმებიდან ბიუჯეტში $4 მილიონ მეტია შესული მძღოლის ან მის გვერდით მჯდომი მგზავრის მიერ. უსაფრთხოების ზღვების გამოუყენებლობისათვის გასულ წელს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჯამში 102,968 პირი დააჯარიმა. მართვის უფლების მისაღები გამოცდის საფასური იზრდება. ამის მიზეზი მართვის უფლების მისაღები პრაქტიკული გამოცდის 2 ეტაპიანად გარდაქმნა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაგეგმილი პროფილაქტიკურ სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო რიკოთის გვირაბში საავტომობილო მოძრაობა 7 ივნის დილის 8 საათამდე აკრძალულია. პრემიერი თავს და საკუთარ გუნდს ყოველწლიურად მინიმუმ 50,000 სამუშაო ადგილის შექმნის მიზანს უსახავს. ასე ჟღერდა საკანონმდებლო ორგანოში ინტერპელაციის წესით კითხვაზე პასუხისათვის მისული ბახტაძის პასუხი უმუშევრობაზე დასმულ კითხვაზე. მიწების სისტემური და სპორადული წესით რეგისტრაციის პროცესი 2020 წლის 1 იანვრამდე გაგრძელდება. მშვიდობისა, უქმეები ნამდვილად მხიარულად გავატარეთ. ჯერ იყო ძალიან კარგი იდეა, რომელიც კარგად და ადეკვატური ადამიანების თუ ადეკვატურ რეალობაში დაგეგმილი პილიგრიმული ტურიზმისათვის ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ რეალობა გვართობდა, რომელიც არც ისე დიდი ნიჭიერებით შესრულდა და არც თვად ადეკვატური მთავარი როლის შემსრულებლის მხრიდან იყო საზოგადოების ყურადღების ცენტრი და შემდეგ იყო არგო, რომელმაც ექსპედიცია სამწუხაროდ შუა გზაში შეწყვიტა. მაგრამ აქ საინტერესო დასაწყისი იყო უდაოდ, რომელსაც საქმიანი დილის მეუღლეებს ვერ გამოვატოვებინებდით. არ გონავდებო, ჩვენ გადმოვლახეთ ეგეოსის ზღვა, ჰელესპონდი, პროპონტი და მარმარილოს ზღვა, ბოსფორის სრუტე, შავი ზღვა, 1000 ძნელე გადმოვლახეთ. გამოვიარეთ სიმბლიკადები, სილა და ხარიბდას გადაურჩით, თუ მძიმე იყო დანაკლისი. დღეს ჩვენ ყოხთა მიწაზე დავადგით ფეხი, მე ბეაიეთ, მოვსულ ვართ რათა დავიბრუნოთ ოქროს საწმისი. მერთმა დაგლოცო, სტუმარი ღვთისა. დღეს ჩვენ ვაცოცხლებთ ისტორიას. აი ეს არის ჩვენი ძირითადი დანიშნულება. შევახსენებთ ქართველებს და არა ქართველებსაც, რომელიც ჩვენი ისტორია და მას გაფრთხილება სჭირდება, კიდევ უფრო გახმოვანება სჭირდება, რადგანაც არიან ერები, რომელთაც ისტორია არ აქვს და იგონებენ და ჩვენ არ გვჭირდება მოგონება. ჩვენ მრავალათასწლიანი არაჩვეულებრივი ისტორია გვაქვს. სწორედ ეს არის ჩვენი დანიშნულება. დღეს რომ შევახსენოთ, გავაცოცხლოთ ისტორია ჩვენი აიეტით, მედიათი, იაზონით და ასე შემდეგ. აი ამას ვაკეთებ.
არგონავტების მოგზაურობა ფოთიდან ვანამდე გართულდა. როგორც იდეის ავტორმა პროფესორმა ომარ ნიშნიანიძემ თქვა, ეკიპაჟის წევრებს გემის მართვა მდინარის გაუწმენდავი კალაპოტის გამო გაუჭირდათ. გუშინ დაახლოებით 5 საათი ვიწურეთ, მაგრამ ძალიან გაგუჭირდა, ამიტომ შევისვენეთ ბავშვებს რას ვერჩი, ცოდვები არიანო. მოგზაურობა გაართულა მდინარის კალაპოტის გაუწმენდაობამ, ჩასილულია ნაპირები და ართულებს გემის გაცურვას. 2 კატერი გვეხმარებოდა და აბაშაში ვართ გაჩერებულები, ამბობს ომარ ნიშნიანიძე. მისი თქმით, არ არის გამორიცხული გემი გარკვეული მონაკვეთი ტრანსპორტითაც წაიყვანო. შესაძლოა გარკვეული მონაკვეთი ტრანსპორტით წავიყვან, რადგან რთულია და ბავშვები მეცოდებიან, ეს ხომ არ იყო ექსპედიცია, პერფორმანსი იყო, რომელიც გამოვიდა, თავისი მისია შეასრულა, ვანში ჩაუშვებთ ისევ მდინარეში და გარკვეულ მონაკვეთს გავცურავთ. რაც შეეხება დაგეგმილ ღონისძიებებს, გაიმართება ვანში და მას არ ჩავშლით. ჩვენ ისტორია გავაცოცხლეთ და პოპულარიზაცია გავუწიეთ, ესეც ომარ ნიშნიანიძის განცხადება. მისი თქმით, მიდის მოლაპარაკება სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, რომ გაიწმინდოს მდინარის კალაპოტი და ამ მონაკვეთზე ტურისტული მარშრუტები განხორციელდეს. მოგზაურობა 2 ივნის ვანში უნდა დასრულებულიყო, თუმცა ყველაფერი გეგმის მიხედვით ფლად არ გამოდის. არადა არგოს მშენებლობისათვის 20,000 ლარია დახარჯული. ხარჯების ნაწილი თავად იდეის ავტორმა, ნაწილი კი ბანელმა ბიზნესმენებმა გაიღეს. წარმატებები ამ ადამიანებს, როცა იდეის ერთგულება არსებობს, რატომაც არა. არ ვიცი, არგონავტების გაცურვა იყო მიზეზი თუ სხვა, მაგრამ ცხელ დღეებში მწვადით molხენა რუსთაველებმა ისეთი მონდომებით გადაწყვიტეს, რომ 112-ის თანამშრომლების ადგილზე მისვლა გახდა საჭირო. ოღონდ ესეთ შემთხვევით. მთელი ეს ამბავი კი რუსთავში კოსტავას გამზირზე მოხდა, სადაც მეზობლებმა 112-ში დარეკეს და თქვეს, რომ მესამე სართულის აივანზე ხანძარი და კვამლი შეენიშნებოდა. ადგილზე მისულ სამაშველო სამსახურს კი შეკრებილი მეგობრები და აივანზე მწვადისთვის მაღალი დახვდათ. მსგავსი ფაქტები, როგორც 112-ში ამბობენ, არც თბილისშია იშვიათობა და არც რუსთავში. აგერ დასტურიც მაგალითად. Რო გითხრათ რა ინფორმაცია აქვს, რაზე გამოიძახეს ანუ ეს სახანძრო და ეკიპაჟები ზოგადად. მწვადს წვავენ და მაგით. ანუ ეგონათ ხანძარი და აღმოჩნდა რომ მწვადს წვავდნენ ანუ. ინფორმაცია. ის რამდენიმე თვის წინ იყო. კიდევ ერთი, როცა ძლიერი დაკომპლიანების გამო მეზობლებმა ხანძრისგან თავდასაცავად 112-ში დარეკეს და აქაც შამფურზე მოშიშხინე მწვადი დახვდათ. მოკლედ ფაქტია ამ უქმეებზე ნაკლებად მოვიწყნეთ, მაგრამ საქმეც არ უნდა დაგვაუწყდეს, მათ შორის მწვადისთვის კარგი ხორცის შერჩევაც. ალბათ ფლად ამ გამოძახებების მიზეზით არ უნდა ყოფილიყო პრემიერი რაჭაში ჩასული, რომელმაც ქართული რაჭული ლორის საწარმო დაათვალიერა და მას მასპინძლობა სულ რამდენიმე დღის წინ პარლამენტში დეპუტატების წინაშე მომხსენებელი დავით საგანელიძე უწევდა. ამბროლაურში ჩასულ პრემიელს ადგილზე, როგორც ამბობენ, დაახოდრეს ინფორმაცია სახელმწიფოს თანამონაწილეობით შექმნილ საწარმოზე, რომელიც ჯამში 350,000 დოლარის ოდენობის ინვესტიციით არის გაკეთებული და აქედან 40% იყო სახელმწიფოს გრანტი, 50% ისევ სახელმწიფო შეღავათიანი აგროკრედიტი და 10% კერძო ინვესტიცია. საწარმოს ხელმძღვანელი პირები განმარტავენ, რომ გემოვნური თვისებებით გამორჩეული რაჭული ლორის წარმოების ტრადიციული გლეხური მეთოდი თანამედროვე წარმოებაში სრულად გადაიტანეს. საწარმოში სხვადასხვა ფუნქციის სივრცეებია გამოყოფილი, მათ შორის არის მაცივრები, საშრობები, ლაბორატორია და ასე შემდეგ. პროდუქტი საბაზრო სახეს კი ადგილზე იღებს და ვაკუუმური მეთოდით იფუთება. ტრადიციული რაჭული ლორის გარდა საწარმო მომხმარებელს ასევე აღმოჩნდა, რომ ძეხულსაც თავაზობს, საწარმოში სულ 12 ადგილობრივია დასაქმებული. მამუკა ბახტაძე მარტო აქ არ ყოფილა. მტკნარი წყლის საწარმოში ვიზიტის შემდეგ პრემიერმა ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ამბროლაურის მუნიციპალიტეტის სოფელ გოგოლაც ეროვნული კატეგორიის სტატუსიც მიანიჭა და მთავრობის გადაწყვეტილებით სოფელში მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოებიც დაანოსა. ისე რომ სოფელი პირვანდელ იერსახეს შეინარჩუნებს, ამბობს პრემიერი. ჩვენ დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება და ამ სოფელს მივანიჭებთ ეროვნულ კატეგორიას და ჩვენ დავიწყებთ აქ მასშტაბურ სარეაბილიტაციო სამუშაოებს, ისე რომ სოფელი შეინარჩუნებს თავის პირვანდელ სახეს. ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომ ეს უნიკალური კულტურა, ტრადიციები, არქიტექტურა შევინახოთ არა მხოლოდ ჩვენს მომავალ თაობებს, არამედ შევინახოთ შემდეგი საუკუნეების განმავლობაში. ამ სილამაზეს, რასაც თქვენ უყურებთ, მას აქვს რამდენიმე საუკუნის ისტორია. ჩვენი ვალდებულებაა ის შეუნარჩუნოთ მომავალ თაობებს. დარწმუნებული ვარ, რომ სოფელი გოგოლათი გახდება ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული
ტურისტული ატრაქცია არა მხოლოდ რაჭაში, არამედ საქართველოში. თავრობის მეთაურმა რეგიონში განხორციელებულ და მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც ისაუბრა და თქვა, რომ ეს ყველაფერი ხელს შეუწყობს რეგიონის გაცოცხლებას და მოსახლეობას მშობლიურ კუთხეში დაბრუნების მოტივაციას გაუჩენს. ადგილობრივ მოსახლეობას, მათ შორის მოსახლეობას, რომელიც იძულებული იყო დაეტოვებინა თავისი მამაპაპისეული სახლები, შეუქმნათ შესაძლებლობები, რომ დაბრუნდნენ თავიანთ ულამაზეს კუთხეში. ძალიან კარგია, რომ სწრაფი ტემპებით მიმდინარეობს იმერეთი რაჭის დამაკავშირებელი გზის მშენებლობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც გააცოცხლებს ამ რეგიონს. ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები ფაქტობრივად უკვე დასრულდა. მოკლედ რაჭაში დიდი გეგმებია განსახორციელებელი და არა მხოლოდ ჩვენ ველოდებით ამ დაანონსებული გეგმების შესრულებას და თვალსაც მივადევნებთ და ყველაფრის სწორად წარმართვასაც გავაკონტროლებთ. სხვათა შორის რაჭაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ კიდევ რაჭის ადგილობრივი თვითმმართველობიდან ჩაგვერთვებიან გადაცემის ცოტა შემდეგ ნაწილში. დასავლეთისკენ გეზი კი ამ შაბათ-კვირას ფაქტია, რომ აქტუალური იყო ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროსთვისაც მაგალითად ნათია თურმნავა წალენჯიხასა და ჩხოროწყურს სტუმრობდა და იქ მიმდინარე გაზიფიკაციის სამუშაოებს გაეცნო. შემდეგი წლის გაზაფხულზე ჩხოროწყურში 1600 ოჯახზე მეც უკვე ექნება ბუნებრივი აირი და მთლიანად სამწლიანი გაზიფიცირების პროგრამის ფარგლებში 10000 ოჯახამდე დაიფარება. იგივე შეიძლება ითქვას წალენჯიხაზე. იქ გაიცათ შემოდგომამდე უკვე 3000 ოჯახამდე იზეიმებს გაზის შემოყვანას და მთლიანობაში ამ პროგრამის ფარგლებში 10000 ოჯახამდე. ნათია თურმნავას უდაოდ აქტიური შაბათ-კვირა ჰქონდა. მედიის წარმომადგენლების თანდასწრებით გამართული შეხვედრების გარდა მინისტრმა როგორც ჩანს მოსახლეობასთან კომუნიკაციაზე დრო ბევრი დახარჯა. ბევრის კითხვასაც უპასუხა და ინფორმაციაც მიიღო. ეს კარგია. კომუნიკაცია ნამდვილად კარგია და მით უკეთესი თუ ყველა მიმართულებით ასე იმუშაობენ მოსახლეობასთანაც და ინვესტორებთანაც იმისთვის რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანი და საჭირო პროექტები მაინც შედგეს. მაგალითად შატილში ჰესის მშენებლობისათვის საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდმა პირველი უშედეგო ტენდერის შემდეგ უკვე მეორედ გამოაცხადა ტენდერი. საუბარია 200 კილოვატის სიმძლავრის ბიტეხი 1-ის ჰიდროელექტროსადგურზე, როგორც ფონდის ხელმძღვანელი ამბობს BMG-სთან. პირველი ტენდერი უშედეგოდ იმიტომ დასრულდა, რომ ჰესის მშენებლობით დაინტერესებულმა კომპანიებმა სამუშაოებისათვის მეტი დრო მოითხოვეს, ვიდრე ეს ტექნიკურ დავალებაში იყო გათვალისწინებული. ინვესტორებს დროსთან დაკავშირებით ჰქონდათ შენიშვნა, ითხოვეს დროის გადადებაც. ჩვენ გვინდოდა, რომ წლის ბოლომდე დამთავრებულიყო ამ ჰესის დაინსტალირება და ექსპლუატაციაში გაშვება, თუმცა ინვესტორებმა რისკები დაინახეს. ახლა ტენდერს თავიდან ვაცხადებთ და რამდენიმე თვეს დავუმატებთ, მაგრამ წელს აუცილებლად დაიწყება ამ ჰესის მშენებლობა. ამ ობიექტის ინვესტორი სახელმწიფოა და ჰეს ჩუქნის შატილის მოსახლეობას ამბობს გიორგი ჩიქოვანი. ტენდერის მიხედვით კი ჰესის დეტალური პროექტის მომზადება და სამშენებლო სამუშაოები 3,99,000 ლარი უნდა დაჯდეს. მომსახურების მიწოდებისათვის გამარჯვებულ კომპანიას კი ვადა 2020 წლის სექტემბრამდე ექნება და აუცილებლად უნდა ჰქონდეს მათ შორის ამ ულამაზესი მხარის ტურისტულად გასავითარებლად გეგმები. კარგით, ვიდრე ახლა შემდეგ თემაზე გადავიდოდეთ და ძალიან საინტერესო ბიზნეს სიახლეებს წარმოგიდგენდეთ. უკვე დრო არის, რომ ლევან თაღიაშვილის შემოგვიერთდეს საქმიანი დილის ეთერში, რომელიც გაგვაცნობს ნავთობის ბაზრის მიმოხილვას. დილა მშვიდობისა, ლევან, რა ხდებოდა გასული კვირის განმავლობაში სანავთობე ბაზარზე? დონალდ ტრამპის დამსახურებით ახლა უკვე რამდენიმე საოჭრო ომი გვაქვს მსოფლიოში, რის გაჩენამაც ცხადია უარყოფითად იმოქმედა ბაზარზე. ნიუ-იორკში ბოლო 1 კვირის განმავლობაში ნედლი ნავთობის ფასი $6 დაეცა და ახლა მისი ფასი $43.5, რაც სხვათა შორის 4 თვის მინიმუმია. ლონდონში, სადაც მაღალი ხარისხის ნავთობი იუაჭრება, ვარდნა უფრო მეტი $8 იყო. ამჟამად მისი ფასი $62-მდეა ჩამოსული. ამ ყველაფრის თავი ამერიკისა და მისი საგარეო პოლიტიკის შედეგებია. თავდაპირველად იყო საოჭრო ომის ფაქტორები ჩინეთთან, რომელიც კვლავ გამწვავებულია და ახლა ჩინეთის გააქტიურდა. მაგალითად, მისმა ხელისუფლებამ FedEx უჩივლა იმის გამო, რომ კომპანიამ Huawei-ის კუთვნილი ამანათები არასწორ ადგილას მიიტანა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ბირჟებზე ისედაც ზეწოლა იყო და ამას დაემატა ახალი კონფლიქტი მექსიკასთან, რის შემდეგაც მექსიკური პესოც გაუფასურდა, საფონდო ბირჟების ინდექსები კი დაეცა. ფაქტია, უკვე ბევრ ფრონტზე ერთად ებრძვის დონალდ ტრამპი და მის გარშემო პოლიტიკური ტემპერატურაც იმატებს. რას უნდა ველოდოთ ამ ყველაფრისგან? თუ ამერიკის პრეზიდენტის ხასიათს გავითვალისწინებთ, ის ან ყველაფერს მიიღებს, ან უბრალოდ პოსტიდან წასვლა მოუწევს. ამ
ყველაფერს 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნები და მოლოდინები ემატება, რომ მომდევნო ეკონომიკური კრიზისი სწორედ ამ პერიოდში მოხდება. ძალიან საინტერესო მოვლენები ვითარდება და ცხადია, BMG-ს მაყურებელს არაფერს გამოვაპარებთ. და ბოლოს ყველაზე საინტერესო, როგორ გავლენას ახდენს ეს ყველაფერი საქართველოზე. ლარის კურსის ეფექტი ცხადია საკმაოდ დიდია. Bloomberg-ის მიხედვით ზუსტად 1 კვირის წინ 1 დოლარი 2 ლარი და 78 თეთრი ღირდა და დღეს დილითაც სწორედ ეს მაჩვენებელი გვაქვს. რაც შეეხება ბენზინის ფასებს, ის არც ერთ ნავთობკომპანიაში არ შეცვლილა. მომავალში თუ ლარის კურსმა ხელი არ შეგვიშალა და საერთაშორისო ფასებიც ასეთ ზონაზე დარჩა, იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ბენზინი გაიაფდება. თუმცა ნამდვილად რთულია პროგნოზის გაკეთება, როგორც ჩანს გასული კვირის პერიოდში ნაყიდი მარაგები ჯერ არ ამოწურულა და სწორედ ამიტომ ფასებიც არ შეცვლილა. Oil-News-ის ინფორმაციით ყველაზე იაფად პრემიუმის ტიპის საწვავის შეძენა გალფში შეგიძლიათ 2 ლარად და 46 თეთრად, ევრო რეგულარის კი სოკარში 2 ლარად და 38 თეთრად. მადლობა ლევან, ახლა დრო არის უკვე სხვა ბიზნეს სიახლეებზე გადავიდეთ და მოდით დავიწყოთ. ლევანს კიდევ დაუბრუნდებით. ჯანდაცვის მინისტრის დავით სარგეენკოს განცხადებით, ჯანდაცვის სამინისტრო კლინიკების კონტროლს რამდენიმე ეტაპზე ახორციელებს, მათ შორის ეს კონტროლი ეხება კერძო სამედიცინო დაწესებულებებში დაზღვევის თანხების ეფექტურ ათვისებას. საკანონმდებლო ჩანაწერამდე საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის ინიციატივით სასკოლო ექსკურსიებთან დაკავშირებით ორგანიზატორებისათვის რეგულაციები გამკაცრდა და ინდივიდუალური ადმინისტრაციული აქტით დარეგულირდა ექსკურსიებში მონაწილე მხარეების უფლება-მოვალეობები და პასუხისმგებლობები. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მიმდინარე სასწავლო წელს საჯარო და კერძო სკოლების ბუფეტები მთელი ქვეყნის მასშტაბით გადაამოწმა, შემოწმების პარალელურად კი ბიზნეს ოპერატორებს მიეცათ რეკომენდაციები, რომ სამუშაოები ჩაატარონ არდადეგების პერიოდში სურსათის უვნებლობის მოთხოვნების უზრუნველყოფის მიზნით, რათა მომავალში სასწავლო წლის დაწყებას ისინი მომზადებულები შეხვდნენ. წინასწარი შეფასებით 2019 წლის აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.1% შეადგინა და 2019 წლის პირველი 4 თვის საშუალო რეალური ზრდა იყო 4.8%. საქსტატის ინფორმაციით 2019 წლის აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდა იყო ვაჭრობაში, ტრანსპორტში, საფინანსო საქმიანობაში, უძრავი ქონებით ოპერირებისა და მომხმარებელთათვის სხვა მომსახურების გაწევის დარგში. კლება დაფიქსირდა კვლავ მშენებლობის მიმართულებით. საქონლის ექსპორტი 2019 წლის იანვარ-აპრილში 18%-ით გაიზარდა და $1.133 მილიონი შეადგინა. ეს საქსტატის ხელმძღვანელმა გოგიტა თოდრაძემ თქვა, ის ამბობს, რომ იმპორტის მაჩვენებელი კვლავ შემცირების ტენდენციით ხასიათდება, ამ შემთხვევაში 3.1%-ით, თუმცა ექსპორტის მაჩვენებელს ის დაახლოებით 4-ჯერ მაინც აღემატება. გოგიტა თოდრაძის განცხადებით 2019 წლის აპრილში დარეგისტრირდა 4300 ახალი საწარმო, რაც 6.6%-ით მეტია წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებული დღეს გადამხდელთა ბრუნვის მოცულობა 6.2 მილიონი ლარია და გაზრდილი არის ის 12.2%-ით. წინასწარი შეფასებით 2019 წლის აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.1% შეადგინა და როგორც გითხარით, ბოლო 4 თვის საშუალო ზრდის მაჩვენებელი იყო 4.8%. აპრილში ვადაგადაცილებული სესხები 7.100.000 ლარით გაიზარდა და 493.700.000 ლარს გაუტოლდა. ეს უკვე ეროვნული ბანკის მონაცემები არის 2019 წლის აპრილისთვის მიმოხილვაში. ეროვნული ბანკის ინფორმაციით მათი წილი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში იყო 1.8%. ამასთან ვადაგადაცილებული სესხების 43.6% ეროვნული ვალუტით არის დენომინირებული. რაც შეეხება მთლიანი საკრედიტო პორტფელის დოლარიზაციის მაჩვენებელს, ამავე პერიოდში ის 0.6% პუნქტით შემცირდა და 55.9% შეადგინა. თამბაქოზე დამოკიდებულების სამკურნალო სამედიცინო მიზნებისათვის განკუთვნილი საქონლის მიწოდება და იმპორტი დღეგესაგან და ასევე იმპორტის გადასახადისაგან გათავისუფლდება. ამ მიმართულებით საგადასახადო კანონმდებლობაში დაგეგმილი ცვლილებების პროექტი პარლამენტის ბიუროს დღევანდელ სხდომაზე უნდა იყოს წარდგენილი. კანონპროექტის ავტორები განმარტავენ, რომ მათი მიზანია თამბაქოზე დამოკიდებულების სამკურნალო სამედიცინო საშუალებებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა, რაც ხელს შეუწყობს ქვეყანაში მწერლების ეპიდემიის დაძლევას.
სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მისაღები გამოცდის პრაქტიკული ნაწილი ორ ეტაპიანი ხდება. პირველი ეტაპი დახურულ საგამოცდო მოედანზე ჩატარდება, როგორც ეს ამჟამად ხდება ხოლმე, ხოლო მისი წარმატების ჩაბარების შემთხვევაში აპლიკანტი მეორე ეტაპზე გადადის, რაც რეალური საგზაო მოძრაობის პირობებში წინასწარ შერჩეულ და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დამტკიცებულ მარშრუტებზე ჩატარდება. ამ მიმართულებით რამდენიმე კანონში დაგეგმილი ცვლილებების პროექტი შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოამზადა და მთავრობამ პარლამენტს უკვე წარუდგინა. უწყება განმარტავს, რომ გამოცდების რეალური საგზაო მოძრაობის პირობებში ჩატარება, როგორც ევროდირექტივის იმპლემენტაციისაკენ გადადგმული ნაბიჯი, ასევე საგზაო უსაფრთხოების უზრუნველყოფის ერთ-ერთ პრევენციულ ინსტრუმენტს წარმოადგენს, რათა საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების შემცირდეს და საგზაო უსაფრთხოების ცოდნის დონე ამაღლდეს. ორ ეტაპიანად გამოცდის გარდაქმნამ გამოიწვია ასევე მართვის მოწმობისათვის საჭირო თანხის ოდენობის ზრდაც. 2018 წელს მობილური ოპერატორების საცალო შემოსავალმა 491 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 2017 წელს მიღებულ საცალო შემოსავალზე 7,3%-ით მეტი, ანუ 32 მილიონ 700,000 ლარით. ამის შესახებ კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის 2018 წლის ანგარიშში არის მონაცემები ასახული საცალო შემოსავლების თვალსაზრისით, მაგალითად, ფაქტიკომის საბაზრო წილი არის 46,9%, სილქნეტი ჯეოსელის 36,7% და ვიონი საქართველოს წილმა 16,4% შეადგინა. 2018 წელს მობილური შემოსავლების 74%, ანუ 356 მილიონი ფიზიკური პირების სეგმენტზე მოდიოდა, 26%, ანუ 125 მილიონი იურიდიული პირების სეგმენტმა დააგენერირა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის 2018 წლის ანგარიშის თანახმადვე მობილური ინტერნეტის მომხმარებლების რაოდენობა ყოველ წელს მნიშვნელოვნად მზარდია. 2013 წლიდან 2018 წლის ბოლომდე საშუალოდ მობილური ინტერნეტ მომხმარებლების რაოდენობის ზრდა იყო 6%-იანი. მაგალითად, გასული წლის ბოლო კვარტალში ინტერნეტ მომსახურებით მობილური ქსელის აბონენტების 55,2% სარგებლობდა. მობილური ინტერნეტის მომხმარებელთა სიმკვეთრის მაჩვენებელი კი საქართველოს მოსახლეობასთან მიმართებით კიდევ უფრო მაღალია და 2018 წლის ბოლოსთვის ის 79% შეადგენდა. 2018 წლის ბოლოსთვის ყველაზე მეტი მობილური ინტერნეტ მომხმარებელი სილქნეტი ჯეოსელის აბონენტებს ყავდა 1,136,000, მას მაგთიკომი მოსდევდა 966,000 მომხმარებლით და ვიონი საქართველოს შემთხვევაში 836,000 მომხმარებელი ფიქსირდებოდა, თუმცა აბონენტთა საერთო რაოდენობაში მობილური ინტერნეტ მომხმარებლების წილის მაჩვენებელი მაინც განსხვავებულია. პირველ ადგილზე არის ვიონი საქართველო, მობილური ინტერნეტის კომპანიის აბონენტების 66% მოიხმარს, ასეთი მაღალი მაჩვენებელი მობილური ინტერნეტზე შეთავაზებული ტარიფებით და მომხმარებელთა სეგმენტით არის განპირობებული, აღნიშნავს კომისია. ამავე მონაცემებით მეორე ადგილს იკავებს სილქნეტი 59%-ით და მესამეს მაგთიკომი 45%-ით. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე სოფელ სადმელში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით შექმნილ კომპანია შატრო ველის ღვინის საწარმოში იმყოფებოდა, რომლის ჯამური ინვესტიციაც 1,850,000 ლარია. პრემიერმა ახალი დანადგარებით, ლაბორატორიებით და ჩამოსასხმელი ხაზით აღჭურვილის საწარმომ დაათვალიერა და კომპანიის ხელმძღვანელისაგან მოისმინა ინფორმაცია წარმოების პროცესის შესახებ, მათი განმარტებით კი საწარმო, რომელიც სეზონურად 60 ტონამდე ყურძნის გადამუშავებას ახერხებს, ამ ეტაპზე 3 ტიპის ღვინოს აწარმოებს. ესენი არის ხვანჭკარა წითელი, ნახევრადკბილი, ოჯალეში წითელი, ნახევრადკბილი, ალექსანდროული, წითელი მშრალი. საწარმოს მშენებლობისა და აღჭურვისათვის კი კომპანიამ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან 600,000 ლარის ოდენობის სახელმწიფო გრანტი და 800,000 ლარის შეღავათიანი აგროკრედიტი მიიღო, ხოლო ღირებულების დანარჩენი ნაწილი კერძო ინვესტიციას წარმოადგენს. პრემიერის პრესსამსახური განმარტავს, რომ საწარმოში სეზონზე დასაქმებულია 10 ადამიანი, მუდმივად დასაქმებულთა შორის კი 2 მშობლიურ კუთხეს დედაქალაქიდან დაუბრუნდა, აღნიშნავენ მამუკა ბახტაძის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენლები.
პრემიერი რაჭაში იწის წყლის მტკნარი წყლის საწარმოშიც იმყოფებოდა, რომელიც სახელმწიფო პროგრამის საწარმოო საქართველოში ფარგლებში აშენებული. ქარხანა დაათვალიერა მამუკაბახტაძემ და აქაც საწარმოო პროცესს ეცნობოდა, რომელიც წყლის მოპოვებით იწყება და პროდუქტისათვის საბოლოო სახის მიცემით სრულდება. საწარმოს ხელმძღვანელობამ პრემიერს ინფორმაციაც მიაწოდა იმასთან დაკავშირებით, რომ საწარმოში დასაქმებულია 15 ადამიანი, რომელთაგანაც 2 ასევე თბილისიდან არის დაბრუნებული. ცენტრპოინტ ჯგუფის მიერ 3 ქართულ ინვესტორ კომპანიასთან კონტრაქტი ივნისში გაფორმდება. ამას ამბობს კომპანიის სამეთელყურეო საბჭოს თავმჯდომარე გუკარჩეულიშვილი BMG-სთან და აღნიშნავს, რომ კონტრაქტის გაფორმების შემდეგ დაწყებული მშენებლობები დასრულდება და დაზარალებულები სრულად იქნებიან დაკმაყოფილებულები. ჯამში საუბარია 9 ადგილზე არსებულ პროექტზე. პირველ რიგში ჩვენ ვალდებულებები დაზარალებულებთან გვაქვს. ინვესტორები ზოგადად ვალდებულებების ნაწილში შემოდიან. ჩვენი ვალდებულებების დასასრულებლად კი კომპანია თანხის მაგივრად მიწის აქტივებს იხდის და სწორედ ისინი იღებენ ამ მიწის აქტივებს და კაპიტალიზაციას უკეთებენ. ეს უკვე მათი პრეროგატივაა, ჩვენ რეალურად აქტივებს უყიდით და პასივებს ვაბალანსებთ, ამბობს რჩეულიშვილი და მისივე განმარტებით კონტრაქტორ კომპანიებს შორის M-კვადრატი არ შედის და სხვა კომპანიების დასახელებისაგან ის ჯერჯერობით თავს იკავებს. HR Hub-მა 2019 წლის ბიზნეს სამიტს უმასპინძლა, რომელიც მთელი საქართველოდან ადამიანური რესურსების მართვის სპეციალისტების შეკრებით იყო დაგვირგვინებული და სპიკერებთან ერთად ისეთ საკითხებზე შედგა მსჯელობა, როგორიც არის კორპორატიული კულტურა, კვალიფიციური კადრების პრობლემა და ასე შემდეგ. ლევან თაღიაშვილი ესწრებოდა ფორუმს და დეტალებს ახლა მისი სიუჟეტიდან შევიტყობთ. King David-ში HR Hub-ის ორგანიზებით HR Business Summit 2019 გაიმართა, სადაც 10-ობით კომპანია და 500-მდე ადამიანი იღებდა მონაწილეობას. ინოვაციები, იდეები, ადამიანების აღმოჩენა. სწორედ ეს იყო HR მენეჯერების უმსხვილესი ფორუმის მიზანიც. HR Business Summit-ი წელს უკვე მეორედ ტარდება, შარშად ჩატარდა პირველად, თუმცა წელს ბევრად უფრო მასშტაბურია, რადგან ღონისძიებას 500-მდე HR სფეროთი დაინტერესებული ადამიანი ესწრება. ჩვენი წლევანდელი ღონისძიების სლოგანი აღმოაჩინე და მიზნად ვისახავ სწორედ იმას, რომ აქედან წასული თითოეული მონაწილე მინიმუმ მისთვის საინტერესო ერთ აღმოჩენას მაინც გააკეთებს. ეს შეიძლება იყოს ადამიანები, იდეები, ინოვაციები და სხვა. ღონისძიებას წარმოადგენელი იქნება 12 სპიკერი, ასევე იქნება პანელ დისკუსია, სამუშაო შეხვედრები და ნეტვორკინგ აქტივობები. საქართველოში კვალიფიციური მუშახელის ნაკლებობაზე კერძო და საჯარო სექტორი განუწყვეტლივ საუბრობს. ეკონომიკური ზრდიდან გამომდინარე მათი საჭიროება დღითიდღე უფრო იზრდება. როგორ უნდა მოიზიდონ კომპანიებმა ახალი კადრები და გაზარდონ თანამშრომლების ეფექტურობა. სპიკერები პანელ დისკუსიებზე სწორედ ამ კითხვებზე პასუხის გაცემას შეეცადნენ. მგონი ეს ფორუმი ძალიან კარგი წამოწყებაა. ამ ზომის ფორუმი საქართველოში არ მახსოვს. პრობლემას არ ვიტყოდი, რომ არსებობს უბრალოდ შეუთავსებლობა ზრდის ტემპისა და კვალიფიციური კადრების მიწოდების ტემპის. რატო? იმიტომ რომ კომპანიები იზრდებიან, TBC მაგალითად 7000-მდე ადამიანს ასაქმებს, ვარ წარმოდგენილი 3 ბაზარზე და ყოველდღიურად ვზრდით თანამშრომლების რაოდენობას სხვადასხვა თემებში. ძალიან ბევრი ახალი თემაც არის, ისეთი რომელიც მაგალითად რამოდენიმე წლის წინ თვისობრივად არ არსებობდა. იქნება ეს ციფრების ანალიტიკა, იქნება ეს მაგალითად დიჯიტალური ციფრული არხების სპეციალისტები და ასე შემდეგ. ყავს კვალიფიციური კადრები, უბრალოდ რატომღაც მათი უმრავლესობა არის კონცენტრირებული რამდენიმე სექტორში. ძირითადად ყველა აბარებს უფრო იურიდიული ბიზნესის მიმართულებით და ჩვენი კომპანია ძირითადად რომელიც მუშაობს ენერგოსექტორში, ნავთობის და გაზის სექტორში და ინჟინერიის სექტორში, სადაც გვაქვს ძალიან დიდი პრობლემა, ანუ კადრის ნაკლებობა გვაქვს. არა და სამუშაო არის, კვალიფიციური კადრის მოთხოვნა არის, უბრალოდ საქართველოში კადრის ნაკლებობა არსებობს, ამიტომაც ბევრი პროექტისთვის გვიწევს საერთაშორისო კადრების ჩამოყვანა საქართველოში. HR Business Summit-ი უკვე მეორე წელია ტარდება და დროთა განმავლობაში უფრო და უფრო მეტ დაინტერესებულ ადამიანს იზიდავს. ადამიანური რესურსების მართვა საქართველოში სწორედ ახლა იკიდებს ფეხს. ეს კი ის ადამიანები არიან, ვინც საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე გამოწვევა. კვალიფიციური მუშახელის პრობლემა უნდა მოაგვაროს. რა გარიგებები დაიდო ქართული კომპანიების ფასიან ქაღალდებზე გასულ კვირას საქართველოსა და ლონდონში. ამაზეც ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს საქმიანი დილის დღევანდელ ეთერში. ტრადიციულად ლევან, როგორც ვიცი, ბირჟა დიდად არ იყო აქტიურობით გამორჩეული და არც ეს არ არის განსხვავებული და ახალი, მაგრამ მაინც რა ხდებოდა? ნამდვილად ასეა, ანა, რომ არა იმ კვადრატი და მისი გარიგებები საერთოდ არ გვექნებოდა აქტიურობა ბირჟაზე. თუმცა დადებითი სიახლეებიც გვაქვს TBC კაპიტალის კვლევაში, რომელიც საქმიან დილაშიც აქტიურად განვიხილებ და
სადაც ნათქვამია, რომ ობლიგაციების ბაზრის ჯამური მოცულობა 11 მილიარდ ლარამდე გაიზარდა და ბოლო წლებში მისი ზრდა 23% იყო. როგორც წეგან თქვით, მისი ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა M-კვადრატი და მისი გარიგებებია. გასულ კვირას შეპს M-კვადრატი კომერციული ქონებების 200 ობლიგაცია გასხვისდა, რომელიც დოლარში იყო დენომინირებული. გამომდინარე იქიდან, რომ ერთი ობლიგაციის საშუალო შეწონილი ფასი $1041 იყო, გარიგების ჯამურმა ღირებულებამ $208,000-ზე მეტი შეადგინა. აქ უნდა ვნახოთ, როგორი იყო სახაზინო ობლიგაციების აუქციონის შედეგები. 30 მაისს 5 წლიანი სახაზინო ობლიგაციების ემისია მოხდა, რომელიც ცხადია სრულად იქნა ათვისებული, რადგან მოთხოვნა მიწოდებას ორჯერ აჭარბებდა. ჯამში მისი ღირებულება 50 მილიონი ლარია, საშუალო შეწონილი პროცენტი კი 7%. გადავიდეთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანიაა დალისტული. გასულ კვირას ყველაზე მეტი ჯორჯია კაპიტალის 1,627,000-ზე მეტი აქცია გასხვისდა, თითქმის 13 მილიონ ფუნტ სტერლინგად. საქართველოს ბანკის 328,000 აქცია გაიყიდა 5,6 მილიონ ფუნტად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 43,000-ზე მეტი, TBC ბანკის კი 83,000 ცალი ფასიანი ქაღალდი გაიყიდა და მისი ღირებულება 1,3 მილიონი ფუნტი იყო. რაც შეეხება ქართული კომპანიების საბაზრო კაპიტალიზაციას, ლონდონის საფონდო ბირჟაზე TBC ბანკმა სამწუხაროდ ვერ შეინარჩუნა 900 მილიონიანი ღირებულება და მისი ფასი დაახლოებით 10 მილიონი ფუნტით დაეცა. ამჟამად მისი საბაზრო კაპიტალიზაცია ლონდონის ბირჟაზე 893 მილიონია. საქართველოს ბანკი 806 მილიონი ფუნტი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 355 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი, რომელშიც ევექსი და იმედი ელი არიან გაერთიანებული 329 მილიონი. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი GSX კვლავ 140 პუნქტისგან შედგება. შეგახსენებთ, რომ მან 2 ერთეულით ზუსტად 2 კვირის წინ მოიმატა. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, დღეს უკვე ალბათ გვეცოდინება ახალი რიცხვი. 31 მაისის მონაცემებით კი ეს რიცხვი 1 მილიარდ 951 მილიონი ლარია. მადლობა ლევან, ახლად რო არის უკვე გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციაზე, შესაბამისად ამიდის პროგნოზს გავეცნოთ, რომელიც როგორც ამბობენ, განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად მოსაოდნელი არის დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დღის მეორე ნახევრიდან ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს სიტყვაც და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ასევე წვიმა ელჭექით და მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსი დაფიქსირდება. საღამოს იწვიმებს ბათუმშიც და შესაძლოა იყოს ელჭექით, მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსია მოსავალდნელი, ისევ როგორც ქობულეთში, თუმცა აქ უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე. ქუთაისშიც უმეტესად უნალექო დღე არის მოსავალდნელი და მაქსიმუმ 32 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 30 გრადუსი დაფიქსირდება. ანაკლიაში უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე და 28 გრადუსია ნავარაუდები, ოზურგეთში 32 გრადუსი იქნება, ოვში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 31 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. გორსა და ცხინვალში უმეტესად უნალექო დღე არის ნავარაუდები და 34 გრადუსამდე გათბება ჰაერი, მარნეულში საღამოს საათებში შეიძლება წვიმა იყოს და 33 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, რუსთავში 35 გრადუსს მიაღწევს სიცხე, საღამოს საათებში კი შესაძლოა იყოს წვიმაც. ახალციხეში და ბორჯომში იქნება დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმა 30 და 29 გრადუსის შესაბამისად. ბაკურიანში ასევე საღამოს შეიძლება წვიმა იყოს ელჭექის ფონზე, ისე როგორც ახალქალაქში და ბაკურიაში 23 გრადუსი, ახალქალაქში კი 24 გრადუსი იქნება, ისე როგორც სტეფანწმინდაში. თელავში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელოდებიან და მაქსიმუმ 32 გრადუსი დაფიქსირდება, რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, მაქსიმალური ტემპერატურა კი 34 გრადუსი დაფიქსირდება თბილისში. აი ასეთი არის უკვე ზაფხულის პირველი ორშაბათი, ივნისის 3 დადგა და რა თქმა უნდა ესეც საქმიანი იქნება BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. პირველ დღევანდელ საქმიან სტუმარს სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ.
დღეს საქართველოში 14 სახელმწიფო ნაკრძალი, 11 ეროვნული პარკი, 19 აღკვეთილი, 41 ბუნების ძეგლი და 2 დაცული ლანდშაფტია. ამ ჩამონათვალს უახლოეს მომავალში კიდევ 3 დაცული ტერიტორია უნდა დაემატოს. ესენია ფარავნის, საღამოსა და აბულის ტბები. შესაბამისი ცვლილებები პარლამენტს უკვე წარედგინა. გარდა ამისა, სიახლეა ისიც, რომ საქართველოში დაცულ ტერიტორიებზე ბილეთის ფასი 10-დან 15%-ით არის გაზრდილი. თუმცა ფაქტს უარყოფითად შეხვდა კერძო სექტორი და ამბობენ, რომ ფასის ზრდა ორმაგა დიდ პრობლემას ქმნის მათთვის, რადგან წინასწარ გაყიდულ ბილეთებზე ის აისახა. როგორც აფასებს თავად დაცული ტერიტორიების სააგენტო ამ ყველაფერს და როგორი არის მიმდინარე წლის ზაფხულის ტურისტულ სეზონზე გეგმები და მოლოდინები, მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად გააგრძელებს ამ თემაზე საუბარს. მარიამ, დილამშვიდობის. ანა, კერძო სექტორის წარმომადგენლები BMG-თან საუბრობენ, რომ ოკაცეს კანიონი, სათაფლია, პრომეთეს მღვიმე და მარტოლის კანიონი ეს ის ტურისტული ადგილებია, სადაც მომსახურების სერვისთან და ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით სიტუაცია გამოსასწორებელია. მაგალითად, პრობლემაა ის, რომ ყველა დაცულ ტერიტორიაზე უნდა იყოს გამოკრული, რომ Wi-Fi ხელმისაწვდომია და ის უფასოა, ხოლო თუ ფასიანია, ინფორმაცია ამის შესახებაც უნდა იყოს მითითებული. აუცილებელია, რომ ამ ლოკაციებზე ვიზიტორებისათვის უკაბელო ინტერნეტი ხელმისაწვდომი იყოს, რადგან თითოეულ ადგილზე გადაღებული და ატვირთული ფოტო ქვეყნისთვის ერთგვარი რეკლამა. პრობლემაა ისიც, რომ კინჩხას ჩანჩქერი შარშან მაისში უნდა გახსნილიყო, თუმცა ჯერ არ არის გახსნილი, ასევე წყალტუბოში მღვიმე თეთრა, რომელიც ასთმით დაავადებული ადამიანების სამკურნალოდ კარგი საშუალებაა, ასევე არ არის გახსნილი. რას გეგმავს დაცული ტერიტორიების სააგენტო და რა სიახლეებით ხდება ზაფხულის დეტალებს დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსთან ნიკო თევდორაშვილთან ერთად გავარკვევთ. დილამშვიდობისა. მადლობა რომ თქვენ მაყურებლებს. ჩვენ მე ახლა პროლოგში ვახსენე რომ გახსნილი არ არის, თუმცა დაცული ტერიტორიების სააგენტო გვეუბნება რომ გახსნილი არის ეს დაცული ტერიტორიები, თუმცა კერძო სექტორი ამბობს რომ ჯერ ტერიტორიაზე ვერ გადაადგილდებიან და 6 მაისიდან ფუნქციონირებს ოკაცის ჩანჩქერი სოფელ კინჩხაში. შეუძლია დამთავრებლების სტატისტიკაც ამაქვს, სადღაც დღეში 100-ზე მეტი ვიზიტორი ყავს უკვე. ჩვეულებრივად ფუნქციონირებს 6 მაისს შეგიძლიათ თქვენ ეთერშიც საინფორმაციოშიც ნახოთ ეს პრემიერიც იყო გახსნაზე, გაიხსნა ობიექტი, შესაბამისად იმის შემდეგ ფუნქციონირებს. ყოველთვის ხელმისაწვდომია ტერიტორიაზე გადაადგილება. ბილეთს ვინც იყიდის, ანუ ვინ შევა, შეუძლია შევიდეს, დანარჩენებს შეუძლიათ, ასე ვთქვათ, გარე ტერიტორიებიდან დაათვალიერონ ოკაცის ჩანჩქერის მხოლოდ ასე ვთქვათ 10% არის შემოსაზღვრული და ფასიანი ბილეთი, დანარჩენ ტერიტორიაზე იქ არის უმამრავი სხვა პატარა ჩანჩქერი თუქება, შეუძლიათ თავისუფლად გადაადგილდნენ უფასოდ. მოუწოდებ რომ არ დაანაგვიანო. დიახ, რა თქმა უნდა. დავიწყოთ ჯერ პრობლემებზე საუბრით და მერე კარგ ამბებზეც გადავიდეთ. რა პრობლემების წინაშე არიან ტურისტები, როდესაც დაცულ ტერიტორიებზე შედიან, ანუ გულისხმობ სერვისის კუთხით და ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით რა არის გამოსასწორებელი ამ ეტაპზე? კარგი. პირველი დავიწყებ კრიტიკიდან, რომელიც თქვენ თქვით, Wi-Fi-ის უფასოობა ან Wi-Fi-ის არსებობა. მოდით ავიღოთ დაცული ტერიტორიები, ეს არ არის 5 ვარსკვლავიანი, 4 ვარსკვლავიანი ან 3 ვარსკვლავიანი სასტუმრო. ანუ ჩვენ ვართ ჩვენ ასე ვთქვათ ვთავაზობთ ვიზიტორებს ბუნებას. დიახ. თუ გინდათ გადაცემის შემდეგ ერთად მოვძებლოთ გრანდ კანიონის ან იელოუსტონის ან სხვა ობიექტების აღწერილობები, რაც თავაზობენ ტურისტებს. მათ უნახავთ უფასო Wi-Fi-ს. მე გამიხარდება რომ მიხოს უახლოეს მომავალში კი არა, უფრო შორს. მაგრამ ბუნებაში ბევრ ადგილზე, მაგალითად სათაფლიაზე, პრომეთეზე, ოკაცეზე, სადაც ფიზიკურად მობილური არ იჭერს. დავქნათ გავჩეხოთ დღე, ანძა ჩავდგათ. თუ რა, სადაც იჭერს მობილური, მე მგონი 4G სერვისები და 4+4.5G სერვისები ხელმისაწვდომია, იქ ჩვეულებრივად იჭერს მოხმარებელი ინტერნეტს, ოღონდ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვაწვდით და ჩვენ არ ვყიდით, ასე ვთქვათ, 5 ვარსკვლავიან სერვისებს, ჩვენ ვყიდით ულე ვარსკვლავებს ცაში. დაბრუნებას, ანუ ამ შემთხვევაში ეს ჩვენი სერვისის ნაწილი არ არის და ვერ დავეთანხმები იმ კრიტიკას, რომ Wi-Fi ეს არის ჩვენი აუცილებელი, ის აუცილებელი, რაც შეიძლება ბუნების, რავი, თუ შეც ან რომელიმე ობიექტს უნდა კონდეს. ასევე საუბარი არის მაღალ საფასო პოლიტიკაზე. თქვენ როგორ უყურავთ ამ საკითხს, ანუ კერძო სექტორის პრობლემები მინდა რომ ახლა გაგაცნოთ, რაც მათ საუბრეს. რა თქმა უნდა, ისინი არიან ბიზნეს წარმომადგენლები, მათ ჩვენ ნაკლები დახარჯონ, მეტი მოიგონ, მაგრამ ჩვენ ვართ ორგანიზაცია, რომელიც მოწადინებული ვართ, რომ საქართველოში არ არსებობდეს მარტო 4 წერტილი, ან 6 წერტილი, სადაც ვიზიტორი მოვა და ასე ვთქვათ, დაათვალიერებს. ეხლა მე აქ წამოღებული მაქვს არასრული ნუსხა იმ ობიექტების და ინფრასტრუქტურის სამუშაოების, რასაც მარტო წელს ვაკეთებთ. მაგალითად, წელს არის 53 ინფრასტრუქტურული პროექტი, რომლის ჯამური ღირებულება 7 მილიონს ხდება. არის მაგალითად 2018-ში 5 მილიონს გაცდა ეს საინვესტიციო. ეს ყველაფერი საჭიროებს, რა თქმა უნდა, ამოღებას. დიახ.
ამოღებას ამ შემთხვევაში იმ სერვისებიდან, რასაც ვეწევით, იმიტომ რომ ისევ ჩაიდოს ბუნების დაცვაში, ისევ ჩაიდოს ახალი ობიექტების განვითარებაში. ეს ახალი ობიექტები ისე ჰაერიდან არ განვითარდება. თავისთავადად ამ პროცესში იქნება რომელიღაც კომპანიები, რომლებიც შეძლებენ მომსახურება, ასე ვთქვათ, მიაწოდონ თავის კლიენტებს, მომხმარებლებს და არიან რომლებიც ვერ შეძლებენ და ჩვეულებრივად ბაზრის კანონია რომ ვიღაცა გადარჩება და გაძლიერდება, ვიღაცა ვერა. ხო, რაც შეეხება ახლა ვიზიტორებს, ამდენად აისახა იგივე ის წუწუნი თუ რავი საყვედური რომ ფასი გაიზარდა, მარტო მაისის თვეში 22% არის ვიზიტორების რაოდენობა გაზრდილი. ეს ტემპი გაგრძელდება, დარწმუნებული ვარ, უბრალოდ შეიძლება ეს ტემპი ცოტათი შემცირდეს, იმიტომ რომ ისევ იმ პერიოდში ვიმყოფებით, რომელიც არ იყო პიკური სეზონები, მაგალითად ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, შარშანაც კი ისეთი პიკური იყო, რომ ხშირად გვიწევდა 2-3 საათის 2-3 საათზე მოსული ვიზიტორის უკან გაბრუნება, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ გავატარებდით ისეთი რაოდენობის. რიგები შეამცირა სავარაუდოდ. ელექტრონულად გაყიდვა თავისთავად ნელ-ნელა გამოიღებს შედეგს, გამოიღებს იმ თვალსაზრისით, რომ როგორც თქვა თავიდან ფეხბურთზე ან კინოზე, თქვა ადგილზე მაინც ადგილზე არსებობდა ყიდვის ჩვევა, ნელ-ნელა ეს მომხმარებლები გადავლენ ონლაინ შეძენაზე, რაც უფრო დაზღვეული იქნება, განსაკუთრებით სეზონზე, როდესაც ვთქვათ პრომეთეში, სადაც ძირითადად სეანსები სადაც აგვაქვს და პრობლემაა ხოლმე ბილეთების რაოდენობა, იქ განსაკუთრებით დარწმუნებული რომ ნელ-ნელა ეს უფრო და უფრო დაინტერესდება. თუმცა საუბარი არის იმაზე, რომ როდესაც ფასი მოუმატეთ, ეს არ იყო წინასწარ ინფორმირებული არ იყო კერძო სექტორი ამის შესახებ და სწორედ ამან გამოიწვია პროტესტი. არის თუ არა რაიმე გარკვეული შეღავათები მათთვის, ვინც წინასწარ ჰქონდათ გაყიდული ვისაც ეს ბილეთები. ფასების სხვაობა არის შეადგენს 2-3 ლარს. არ ვფიქრობთ, რომ რომელიმე ბიზნესმენს ეს დააწვება განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც თუნდაც ახლა გადაცემის შემდეგ შევიდათ Google-ში მოვძებნოთ ინგლისურ და რუსულად ტურები და ვნახავთ რა ფასებში იყიდება თქვა ერთი ადამიანი მაგალითად მარტვილში 3 ობიექტის მონახულება ჯდება ერთი ადამიანი $90 და იყიდება მინიმუმ 7 ადამიანზე, ანუ 7 კაციანი ჯგუფი თუ არ შედგა არა. თუმცა ახლა $90-ად როდესაც იყიდება ტურის რომლის თვითღირებულება შეიძლება ბევრად ნაკლები იყოს, ახლა 3 ლარზე ან 2 ლარზე 25-ით შეიცვალა მარტვილის ფასიური და 25-ით. ხოშა არ ამგონია სერიოზული. ეხლა რაც შეეხება კიდე პლუსებს, რაც თქვა სიახლეები ელოდებათ, პირველად თამამოჩემლია რომ პირველად საქართველოს ისტორიაში მოხდა ის რომ ინვესტორი დაინტერესდა, მაგალითად თავად ჩაედო ინვესტიცია, რაც ჩვენ ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ სახელმწიფოს ნელ-ნელა გაათავისუფლებს ინვესტიციებისაგან ტერიტორიებზე და ბიზნესი შევა ნელ-ნელა ამის მართვაში. ეს არის მაგალითად დაშბაშის კანიონზე, რომელზეც ჰქონდა აუქციონი გამოცხადებული და სახელმწიფომ მზად იყო რომ 2 მილიონი არ ყოფილიყო ინვესტიცია, შემთხვევაში ინვესტორი მზადაა რომ რამდენიმე 10 მილიონი ჩადოს, მოაწყოს ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა და წალკაში, რომელშიც რავი არც ბიზნეს ინფრასტრუქტურა არსებობდა და არც სხვა რაღაცა, უკვე გამოჩნდება ახალი შესაძლებლობები განვითარების, ახალი ასე ვთქვათ, მიზიდულობის ცენტრი გაჩნდება, ახალი ინვესტიციების. ეს რა ვადებზეა საუბარი, როდისთვის იქნება სავარაუდოდ? უკვე პროექტი მიმდინარეობს, ჩვეულებრივად, ასე ვთქვათ, პროექტირების პროცესი მიმდინარეობს და 2020 წლის ბოლოსთვის უკვე რა გარკვეული სამუშაოები უკვე უნდა იყოს დასრულებული. ასე ვფიქრებ, ბოლოში გავალთ, აი ხა მაგალითად უკვე ჩამოთვლილ თემებთან ერთად ჩვენ მაყურებლა მოგწერა ასეთი შინაარსი რომ ძვირია გარდა ანუ იგივე თემატიკაზე ძვირია ბილეთები 17 ლარი იქნება განიხილონ ფასის კლება და ასევე მიუთითებს რომ ხშირ შემთხვევაში ლომინას ტბაზე არის და ოკაცეს კანიონი მგონი მითითებული სადაც მდინარის სანაპიროზე ეკალბარდები არის და გადაადგილება არის პრობლემური ანუ რამდენად არის თვითონ შიგნით რეალურად ტერიტორია მოწყობილი ისე რომ ამ ხრივ პრობლემა არ არსებობს. ხო, ეხლა რაც შეეხება ტურიზმს, ასე ვთქვათ, ველობუნებაში, თუ ჩვენ მანდ მოვიკითხავ მე თუ გვაქვს მანდ ბილიკი გაკეთებული, რატო არ არის გაწმენდილი, რაც შეეხება ბილიკები გვაქვს ზოგიერთ შემთხვევაში მარკირებული, ანუ ბილიკის გაკეთებას რა ჭირდება ველობუნებაში? ჭირდება მარკირება, რუკი შედგენა იმისაც, რომ არსებობდეს სახელმწიფო დოკუმენტები, შესაბამისად კატეგორიის მინიჭება რთულია, საშუალოა თუ მარტივი ბილიკი და ამის შემდეგ უკვე ადგილობრივ ადმინისტრაციამ უნდა მიხედოს. მე გავარკვე რამდენად გვაქვს ეგ ბილიკი მარკირებული, რამდენად გვაქვს შეტანილი, უბრალოდ არ მახსოვს ეს ფიზიკურად იმდენ ბილიკებია, რომ ის კონკრეტული რამდენად არის ჩავნიშნო ლომინას ტბას. ეხლა რაც შეეხება ფას, უკვე მე ვთქვი, რამდენი ასე ვთქვათ, სამუშაოები გაიწია წელს და ეს არ
არის საკმარისი საჭიროა ორმაგი და სამაგი ინვესტიციები რომ დაცულმა ტერიტორიებმა ის არ იფუნქციონირონ სრულად, გამართულად და კარგად, რომ ამაში იგულისხმება როგორც თავისი პირველადი ამოცანა შეასრულოს დავიცვათ საქართველოს ბუნება, ასევე მეორე რომ შევქმნათ მოგონები ვიზიტორების. ამიტომ ჩვენ უფრო მომართული ვართ რომ გავზარდოთ ხარისხი, გავზარდოთ ახალი ობიექტების რაოდენობა, რომლებიც იქნება მისაწვდომი, რაც შეეხება პირველადი მოხმარების პროდუქტს არ განეკუთვნება, ასე ვთქვათ, დაცული ტერიტორიები და შესაბამისად ახლა ბოდიშ მიხდით გარკვეული რაოდენობა ვიზიტორები შეძლებს მოსვლას, გარკვეული რაოდენობა ვერა. მეორე რაც შეეხება სტატისტიკას, დაახლოებით განვლილი წლებში რომ შევაჯამოთ, ალბათ 1.5 მილიონზე მეტი საქართველოს მოქალაქე არის ნამყოფი ტერიტორიაზე, რაც უკვე საკმაოდ დიდი ნაწილია, შესაბამისად დიდ რაოდენობებს საქართველოს მოქალაქეებისგან არ ველეხარ ამდენჯერ უნდა შეიძლება მიხვიდე სათაფლიაზე, მარტულზე. თუმცა განახლებული ატრაქციები ხშირ შემთხვევაში კი, ატრაქციების განახლებას ამიტომ მუშაობთ, რომ განახლდეს ატრაქციები, გაუჩინოთ ახალი სურვილები და ახალი, თქვათ, მიზეზები, რატო შეიძლება მოვიდეს ადამიანი ჩვენ ტერიტორიაზე. ისევ სიახლეებს რომ დავუბრუნდეთ, როდისთვის იგეგმება 3 ახალი დაცული ტერიტორიის რომელი 3 ახალი? გულისხმობ ფარავანს და კიდევ 2 იყო ნახსენები. ამ შემთხვევაში ფარავანზე მიმდინარეობს ჯავახეთის დაცული ტერიტორიების გაფართოების პროცესი, მთავრობაზე უკვე დამტკიცებულია და გადაგზავნილია პარლამენტში და შესაბამისად ეხლა უკვე პარლამენტზეა დამოკიდებული რამდენი როდის განხილავს, როდის დამტკიცებს და ჩვენ ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროსთან ერთად და სხვა უწყებებთან ერთად ნელ-ნელა ამ პროცესის პარალელურად ვამზადებთ ჩვენ გეგმებს, რა შეიძლება იქ განვითარდეს და რა წამოწიოთ წინ. ასე მნიშვნელოვანია აღნიშნო, რომ თბილისის ეროვნული პარკი, რომელიც აგერ აქვე გვაქვს, ეს არის საბადურის ტყეზე და ზენით ესეთი ტერიტორიები, მანდაც ინვესტორები არიან დაინტერესებული და უახლოეს მომავალში განთავსდება არ მახსოვს ზუსტად, უკვე განთავსდა თუ არა, დაახლოებით 20 მილიონზე მეტი ინვესტიცია აქ განსახორციელებელი და ასევე აღნიშნო, რომ ეს ყველაფერი ინვესტიცია უნდა განხორციელდეს კანონის დაცვით და იმ პირვანდელი ფუნქციების შენარჩუნებით, რომ ეს ბუნება იყოს მაქსიმალურად ხელუხლებელი. რა ჭაში ეროვნული პარკის მშენებლობაზე, გაშენებაზე იყო საუბარი, რა ეტაპზე, როგორც ვიცი 2019 გაშენებებს ჩვენ არ ვაკეთებთ ამ შემთხვევაში, ბუნებრივად რაც იქნება, მიმდინარეობს მანდაც კვლევა პროექტები. და როდისთვის დასრულებას ნათქვამი იყო 2019 წელი და მოესწრება ამ დროისთვის. ბევრი დაცული ტერიტორიის განახლება, გაფართოება და ახალი შექმნა იგეგმება მიმდინარე წლებში, ანუ წელს მომავალ წელს. ეს პროცესი ძირითადად ჩვენ ახალ ტერიტორიებს ვქნით საკანონმდებლო პროცესით, შესაბამისად ეს არის პროცესი, როდესაც ვთქვათ, მთავრობამ, ჩვენ მოუწყებამ უნდა აქტიურად იმუშაოს პარლამენტთან და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად განეხილონ და ამუშავონ და ესე მივიღოთ საბოლოოდ ეს დაცული ტერიტორიები ახალი. ანუ მიმდინარე წელს სავარაუდოდ ვერ მივიღებთ რა ჭაში. მე ზუსტად თავს ვერ დავდებ, მაგრამ რეალურად დამოკიდებულია იმ პროცესებზე, რომ ეს მოეწრება თუ არა გარკვეულ ვადებში. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ნიკო თევდორაშვილი, დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი იყო ჩვენთან გადაცემაში. სტუმრად საუბრობდით ინფრასტრუქტურულ თუ სერვისის პრობლემებზე, რომლებიც ტურისტებს ხვდებათ დაცულ ტერიტორიებზე. დარწმუნებული რომ სიახლეებს არც მომავალში მოგვაკლებენ. ფოტოშერის ისევ მარიამ ადამიანის მემზადებული სიუჟეტით უნდა გავაგრძელოთ ეთერი. მიიღოთ ცხოვრებისაგან მაქსიმუმი, დააგროვა ბევრი მოგონება და გახდეთ თავგადასავლების მთავარი გმირი. ეს იმ ადამიანების მთავარი მიზანი და მამოძრავებელი ძალა, რომლებიც მოგზაურობენ იქ, სადაც მათი უსაფრთხოება დაცული არ არის, სადაც აფრთხილებენ, რომ თითოეული ნაბიჯი რისკის შემცველია და სადაც სიკვდილიანობის მაჩვენებლები ყველაზე მაღალია. თუმცა ამის მიუხედავად ეს ადამიანები უკან არ იხევენ, რადგან ეს ის ადგილებია, რომელზეც ამბობენ, რომ სიცოცხლეში ერთხელ აუცილებლად უნდა ნახოთ. თუმცა ეს შეიძლება სუდის შედეგითაც დასრულდეს. სად არის ეს ადგილები და რა იზიდავთ მძაფრი შეგრძნებების მაძიებელ ტურისტებს? საშიში მოგზაურობის დეტალებს მარიამი მოგ ყობა. ცხოვრება ხანმოკლეა. ეს არის ფრაზა, რომელიც ერთგვარი მოტივაცია და საპატიო მიზეზიც კი არის, როდესაც რაიმე განსხვავებულის, სხვისთვის მიუღებელის ან თუნდაც საშიში გადაწყვეტილების მიღების დრო დგება. ამიტომაც ადამიანები ხშირად არ ამბობენ უარს სიამოვნებაზე, მაშინაც კი თუ კი უსაფრთხოებას ეჭვქვეშ აყენებენ და შედეგად იღებენ ცხოვრებისგან მაქსიმუმს. სხვა ემოციები, დაუვიწყარი შთაბეჭდილებები და თავგადასავლები. ეს სამი ძირითადი ელემენტია, რატომაც მოგზაურობთ, თუმცა აქაც ადამიანები ორ კატეგორიად იყოფიან.
ანუ არიან ისინი, ვინც სამივე ელემენტს სანაპიროებისა და ღირსშესანიშნაობების დათვალიერებით იღებენ და არიან ისინი, ვინც ამ შეგრძნებებისთვის ზღვის დონიდან ათასობით მეტრ სიმაღლეზე ფეხით ადიან, ვიწრო კლდეებზე დადიან და ძაფრი შეგრძნებების გამო სიცოცხლეს საფრთხეში იგდებენ. მაშასე დავიწყოთ სახიფათო მოგზაურობა. გზას კი პირველი დედამიწის უმაღლეს წერტილთან, ევერესტთან მივყავართ. სიმაღლის მატების პარალელურად აქ მცირდება ჟანგბადი და ატმოსფერული წნევა. რთულდება გზა და იწყება სიკვდილის ზონა. სიმაღლის დაავადებასთან ერთად ევერესტის მთაზე სიკვდილიანობის ყველაზე გავრცელებული მიზეზი ზვავი და მოტეხილობების სახელდება. მძიმე სტატისტიკის თანახმად კი ჯამში 200 ადამიანია დაღუპული, თუმცა ეს რიცხვი ტურისტებისთვის როგორც ჩანს არაფერს ნიშნავს და მძაფრი შეგრძნებებისთვის სიკვდილსაც არ უშინდებიან. მძაფრი შეგრძნების გარდა მოგზაურობის ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილი ფოტოგრაფიაა. სწორედ ამ მიზეზით ეწირება ადამიანები არკანზასის შტატში მდებარე ჰაუქსვილის კლდეს. არიზონას დიდი კანიონის ეროვნულ პარკში კი ყოველწლიურად 12 ადამიანი კვდება. მიზეზი ხრამში გადავარდნა და სიცხით გამოწვეული ჯანმრთელობის პრობლემების სახელდება. გარდა მთებისა, საშიში მოგზაურობა წყალშიც შესაძლებელია. მაგალითად, კოლორადოს მდინარეში, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტურისტული ღირსშესანიშნაობაა. ზაფხულში ტემპერატურის მატებასთან და თოვლის დნობასთან ერთად კი მდინარე იწყებს სწრაფ დინებას და რაც კი გზადაღობება ყველაფერს ანადგურებს. ამიტომაც ღირსშესანიშნაობა საშიშ ტერიტორიად იქცევა. თუმცა არსებული მსხვერპლის მიუხედავად არიან ადამიანები, რომლებიც ამას არ უშინდებიან. საშიშ ტურისტულ პარკად არის მიჩნეული ასევე იუტაში მდებარე ლაბირინთი, სადაც ტემპერატურა ფარენჰეიტით 100 გრადუსს აჯარბებს. და იმდენად შორია, რომ სასწრაფო დახმარებაც ვერ აღწევს. თავგადასავლების მაძიებელ ტურისტებს კი არც ეს ანაღლებთ და ლაბირინთს ყოველწლიურად 2000 ადამიანი სტუმრობს. გადავინაცვლოთ ფლორიდაში. ეს არის შტატი მსოფლიოში საუკეთესო და ულამაზესი სანაპიროებით, თუმცა აღწერაში ღირსად გაიგონებთ უსაფრთხოს, რადგან აქ ადამიანებთან ერთად ზვიგენებიც ნებივრობენ. განსაკუთრებით საშიში კი ველუსიას რეგიონია. ჩვენი ბოლო გაჩერება კალიფორნიაა. ჰალფდომის კლდე კი ის ადგილია, რომელზეც ამბობენ, რომ სიცოცხლეში ერთხელ აუცილებლად უნდა ნახოთ, თუმცა თუ კი ნახავთ, თქვენ შეიძლება მოკვდეთ. ტურისტებს კი ცხადია, ფრაზის პირველი ნაწილი კარგად ესმით, ხოლო მეორეს ყურადღებას არ აქცევენ, ან ეს არ აშინიებთ და ამიტომაც ტერიტორიაზე დამთვალიერებელთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი აღიარებს, რომ საპარტნიორო ფონდის ბიზნეს მოდელი შესაძლებელია, რაზეც მისივე განმარტებით უკვე დაწყებულია მოლაპარაკებები საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრების ვინაობა უახლოეს მომავალში დასახელდება. ახალი სასწავლო წლიდან მოსწავლეები ფინანსურ განათლებას მიიღებენ სკოლაში. მსოფლიო ბანკმა 2019 წლისათვის ჩინეთის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 6.2%-ზე დატოვა, თუმცა მომავალი წლის მაჩვენებელი 6.1%-მდე შეამცირა, აქამდე არსებულ 6.2%-დან. ნეგატიურ ფაქტორებს შორის სახელდება დაძაბული ურთიერთობა შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის. ვაშინგტონის მხრიდან 10 მაისიდან გაზრდილი საბაჟო ტარიფები მსოფლიო ბანკის ექსპერტების შეფასებით ეკონომიკურ ზრდაზე 2.1%-იან ნეგატიურ გავლენას იქონიებს. ამავდროულად მსოფლიო ბანკი მიანიშნებს, რომ 2019 წლის პირველ კვარტალში არსებულ დადებითი მაჩვენებლებიც არის, რაც შეეხება მომდევნო წლებს 21 წლისათვის ორგანიზაცია ჩინეთში 6%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. 2018 წლის ჯამში ჩინეთის მთლიანი შიდა პროდუქტი 6.6%-ით გაიზარდა, მაშინ როდესაც პროგნოზირებული იყო 6.8%. ვენესუელას მთავრობამ პირველი სტატისტიკა გამოაქვეყნა, რომელიც ქვეყანაში შექმნილ მწვავე ეკონომიკურ კრიზისს ასახავს. მონაცემები ბოლო 4 წელიწადს მოიცავს. ნავთობით მდიდარი ქვეყნის ეკონომიკამ გასული რამდენიმე წლის განმავლობაში სრული კოლაფსი განიცადა. ვენესუელაში ინსტიტუტები არის მოშლილი, კრიმინალი კი საყოველთაოდ გავრცელებული. ქვეყნის მარეგულირებელი სტატისტიკის მიხედვით, სახელმწიფოს ეკონომიკა 2018 წელს 22.5%-ით შემცირდა, 2017-თან შედარებით ინფლაციის მაჩვენებელმა კი
კი 130,060%-ს მიაღწია. დოკუმენტის თანახმად 2016 წელს ქვეყანაში ფასების ზრდა იყო 274.4%, ხოლო 2017 წელს 862.6%. ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ 2019 წელს ვენესუელასათვის უმწვავესი შედეგები დადგება. სპეციალისტების წინასწარი პროგნოზით მიმდინარე წელს ინფლაციის მაჩვენებელი 10 მილიონ %-ს მიაღწევს. უმძიმესი ვითარების გამო კი 2016 წლის შემდეგ ვენესუელა ჯამში 3 მილიონმა ადამიანმა დატოვა. ამერიკულმა სატრანსპორტო კომპანია Uber-მა მიმდინარე წლის დასაწყისში წაგება განიცადა. კომპანიის წარმომადგენლების მიერ გამართულ ბრიფინგზე ითქვა, რომ ფირმამ წლის პირველ კვარტალში 1 მილიარდი დოლარით იზარალა. წინა წლის იმავე პერიოდში კი Uber-ს 3.8 მილიარდი დოლარის მოგება უფიქსირდებოდა, რაც ძირითადად უცხოური ინვესტიციების გაყიდვიდან შესული თანხები იყო. ამის მიუხედავად Uber-ის დირექტორმა დარა ხოსროვ-შაჰიმ თქვა, რომ წლევანდელი წელი ინვესტიციების წელი უნდა იყოს და მან იმედი გამოთქვა, რომ კომპანია ბაზარზე პოზიციონირებას განაგრძობს და შედეგებსაც გააუმჯობესებს. ახლა კი საქართველოს, სადაც სააგენტო აწარმოებს საქართველოში და ეკონომიკის სამინისტრო ახალ ინიციატივაზე მუშაობს, რომელიც რეგიონებში სასტუმროების მშენებლობისათვის სახელმწიფო ქონების სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაცემას ეხება. BMG-სთან მიხეილ ხიდურელი აღნიშნავს, რომ ამ მექანიზმით წყალტუბოში მშენებლობით დაინტერესებულ რამდენიმე ინვესტორთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. წყალტუბო ჩვენს პრიორიტეტად რჩება, ამბობს ის და აღნიშნავს, რომ მაქსიმალურად ცდილობენ ამ პოტენციალის გამოყენებას. ახლა კი მიდის ძალიან კონკრეტული სამუშაოები ეკონომიკის სამინისტროში, რომ რაღაც ახალი ინიციატივებით მოხდეს ძალიან სწრაფად წყალტუბოს განვითარება. მოლაპარაკებები მიდის რამდენიმე ინვესტორთან, რომლებიც დაინტერესებული არიან ბალნეოლოგიური კურორტებით, თუმცა ახალი ინიციატივების შესახებ სწორი იქნება განცხადებები თავად სამინისტრომ გააკეთოს, ამბობს ხიდურელი, რაც შეეხება ქონების ერთლარად გადაცემის საკითხს. სააგენტოს დირექტორი ამაზეც განმარტავს, რომ აქ ინიციატივაზე მუშაობა გრძელდება. თიზების პარალელურად უნდა გახვეს ქვეყნის განვითარებას. ეს თბილისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის დირექტორმა გიორგი ტაბიძემ თქვა. ის აღნიშნავს, რომ ბოლო წლებში საკანონმდებლო კუთხით განხორციელებულმა ცვლილებებმა თიზს თავისი უპირატესობები გარკვეულწილად დაუკარგა. ტაბიძე იმასაც ამბობს, რომ თიზის კონცეფციიდან გამომდინარე, ხშირად ბანკებს უჭირთ კომპანიებთან თანამშრომლობა. კანონმდებლობა ზოგადად არის მოძველებული 10-12 წლის არის და შესაბამისად ახლა სხვა რეალობაა ელემენტარულად დაბეგვრის კუთხით. ამ ბოლო წლების განმავლობაში ზოგადად საგადასახადო ტვირთი საქართველოში იმდენად შემსუბუქდა, რომ რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში კომპანიისათვის რამდენად მიზანშეწონილია თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში განთავსება, ეს უკვე კითხვის ნიშნებს ბადებს, ამბობს ტაბიძე და აღნიშნავს, რომ თემა გადასახედია. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრები შერჩეულია და მათი ვინაობა უახლოეს მომავალში დასახელდება. ეს ინფორმაცია საპენსიო სააგენტოს მიერ არის გავრცელებული. სხვათა შორის ინტერპელაციის ფარგლებში პრემიერ-მინისტრის დაგროვებით საპენსიო სქემაზე საუბრის შემდეგ მედიასთან კომენტარი თავად საპენსიო სააგენტოს დირექტორმაც გააკეთა და ლევონ სურგულაძემ აღნიშნა, რომ საინვესტიციო საბჭოს წევრები უკვე შერჩეულები არიან და მათი ვინაობა უახლოეს დღეებში გასამართ ბრიფინგზე დასახელდება. შესარჩევმა კომისიამ დაასრულა პროცედურებზე მუშაობა, 5 კანდიდატი უკვე არსებობს და როგორც პრემიერმა აღნიშნა, ეს არის საფრანგეთი, ფინეთი, დიდი ბრიტანეთი და საქართველო. ეს პროცესი კი უახლოეს მომავალში დაიწყება და დიდი დრო არ დასჭირდება, ამბობს სურგულაძე. გარკვეული პროცედურებია კიდევ, საინვესტიციო ოფიცერი, ასევე იქნება რისკის კონტროლის სტრუქტურა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი კი აუცილებელია იმისთვის, რომ დასავლური სტანდარტების საინვესტიციო პროცესი შეიქმნას, ამბობს საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი და აღნიშნავს, რომ საინვესტიციო საბჭოს შერჩეული წევრები არიან მაღალი რანგის პროფესიონალები, ხელმძღვანელობენ საპენსიო ფონდებს და აქვთ მაღალი თანამდებობები ევროპის წამყვან ქვეყნებში. 2018 წლის განმავლობაში საქართველოში რუსეთიდან 7.867.900 დოლარის ღირებულების რუსული გაზია შემოსული. ეს ინფორმაცია BMG-მ საქსტატიდან გამოითხოვა. უწყება იმპორტირებული გაზის მოცულობის შესახებ ინფორმაციას არ გასცემს. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით კი 2019 წლის იანვარ-აპრილის პერიოდში რუსეთიდან იმპორტირებული გაზის ღირებულება 6.666.100 დოლარი შეადგინა ჯამურად, რაც გასული წლის ანალოგიური პერიოდის მონაცემებს თუ შევადარებთ, გამოდის, რომ დაახლოებით 17%-ით მეტია.
ძღოლის ან მის გვერდით მჯდომი მგზავრის მიერ უსაფრთხოების ზღუდის გამოუყენებლობისათვის 2018 წელს შინაგან საქმეთა სამინისტრომ 102.968 პირი დააჯარიმა. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის მიხედვით ძღოლის ან მის გვერდით მჯდომი ადამიანის მიერ უსაფრთხოების ზღუდის გამოუყენებლობა ჯამში 40 ლარიან ჯარიმას გულისხმობს. საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისათვის კი 102.968 ადამიანის რიცხვში შეიძლება იყვნენ ისეთებიც, რომელთაც ჯარიმის გადაუხდელობის გამო საურავი დაეკისრათ, მხოლოდ პირველადი ჯარიმის რაოდენობით თუ ვიმსჯელებთ, გასულ წელს ბიუჯეტში საჯარიმო სანქციებიდან მინიმუმ 4.118.072 ლარია შესული. ემკვადრატ რენტი კომპანია ემკვადრატი უძრავი ქონების ერთ-ერთი მიმართულებაა, რომელიც მობინადრეებს ემკვადრატში არსებული ბინის გაქირავებას, გაყიდვას და ასევე გაქირავებული და დაკეტილი ბინების მოვლა-პატრონობას და რემონტის შენარჩუნების სერვისს თავაზობს. გარდა საცხოვრებელი სახლებისა, კომპანიისთვის ერთ-ერთ სტრატეგიულ მიმართულებას საოფისე და კომერციული ფართების ათვისება წარმოადგენს. ემკვადრატის შეთავაზებების შესახებ დეტალურად თათია ჩაფიჩაძე და ირაკლი ხიზანიშვილი გაგვარკვევენ. უძრავი ქონება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტივია, რომელსაც ემკვადრატის კომპლექსში ლიკვიდური აქტივის სტატუსი და დამატებითი საიმედოობის განცდა ახლავს. სწორედ ამიტომ ზოგისთვის აქ შეძენილი ბინა უბრალოდ კაპიტალდაბანდებაა, რომელსაც სურვილის შემთხვევაში აქირავებენ. ამ მიზნით კომპანიას ცალკე სამსახური აქვს შექმნილი. უძრავი ქონების მართვის დეპარტამენტი რამდენიმე მიმართულებას აერთიანებს, რომლის შედეგად იქმნება სტრუქტურა, რომელიც ბინების, კომერციული თუ საოფისე ფართების, საწყობებისა და მიწის ნაკვეთების მოვლა-პატრონობასა და ყიდვა გაქირავებას უზრუნველყოფს. ამჟამად ემკვადრატ რენტჯის ბაზაში 400-ზე მეტი სრულად გარემონტებული და ავეჯით აღჭურვილი სხვადასხვა მოცულობის გასაქირავებელი ბინა ირიცხება. დაწყებული ერთოთახიანი სტანდარტული დამთავრებული პრემიუმ კლასის მრავალოთახიანი აპარტამენტებით. მას შემდეგ, რაც მობინადრე გამოთქვამს სურვილს, რომ ჩვენთან ითანამშრომლოს, ჩვენი გუნდი იწყებს ამ პროდუქტის შეფუთვას და შეფუთვაში იგულისხმება ფოტოების გადაღება, შესაბამის ვებ-პორტალზე განთავსება, ასევე Facebook გვერდზე შესაბამისი სურათების განთავსება და შემდეგ უკვე იწყება პოტენციური მომხმარებლების მოძიება. პოტენციური მომხმარებლების მოძიება გამომდინარეობს უშუალოდ ბინის სპეციფიკიდან გამომდინარე, ხოლო ჩვენი მომხმარებლები არიან როგორც უცხოელები, რომლებიც ჩამოდიან გრძელვადიანი პერიოდით საქართველოში, ასევე ადგილობრივი მაცხოვრებლები, რომლებსაც სურთ, რომ იცხოვრონ ემკვადრატის კომპლექსებში. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალური კომფორტი შევუქმნათ ჩვენს მობინადრეებს და ასევე პოტენციურ დამქირავებლებს. ინდივიდუალურად განვიხილავთ მათ საჭიროებებს და ვთავაზობთ განსაკუთრებულ შეთავაზებებს მათი მოთხოვნებიდან გამომდინარე. წლების განმავლობაში ემკვადრატმა საქმიანობის არეალი იმდენად გაიფართოვა, რომ ფაქტიურად უძრავი ქონების ბაზრის ყველა საფეხური აითვისა. მიწის მოძიებიდან ბინების კომპლექსების უძრავი ქონების მოვლა-პატრონობით დამთავრებული და სფეროს ლიდერიც გახდა. თუმცა მათ მიზანს მობინადრეებისთვის მხოლოდ საცხოვრებელი სახლების გადაცემა არ წარმოადგენს. კომპანია უკვე წლებია წარმატებით ახორციელებს საცხოვრებელი კომპლექსების პირველ სართულზე არსებული კომერციული ფართების ათვისებას და ამ გზით მაცხოვრებლებისთვის კომფორტული გარემოს შექმნას. საოფისე ფართები განთავსებული არის ძირითადად არასაცხოვრებელ კომპლექსებში და 11,000 კვადრატულამდე საოფისე ფართი ამჟამად სრულად არის გაქირავებული. რაც შეეხება კომერციულ ფართებს, კომერციული ფართები განთავსებული გვაქვს თბილისის ცენტრალურ ქუჩებზე. მოცულობა ამ ეტაპისთვის არის 14,000 კვადრატული მეტრი დაახლოებით და მაღალი მოთხოვნიდან გამომდინარე ეს კომერციული ფართები სრულად არის გაქირავებული. იქიდან გამომდინარე სწორედ რომ ამ ბაზარზე არის საკმაოდ დიდი მოთხოვნა და ჩვენ შესაბამისად გაგვიჩნდა ამბიცია, რომ გავხდეთ ბაზრის ლიდერები, სამომავლოდ გეგმავთ, რომ დავამატოთ კომერციული ფართების მიმართულებით 16,000 კვადრატული მეტრი, ხოლო საოფისე ფართების მიმართულებით 18,000 კვადრატული მეტრი. კომპანია ემკვადრატის ერთ-ერთ გასაქირავებელ აპარტამენტს Skyline Residences კომპლექსში საქმიანი დილის გადამღები ჯგუფით სტუმრობდა. კომპლექსში ცხოვრებისთვის საჭირო ყველა დეტალი თანამედროვე სტანდარტების სრული დაცვით არის შექმნილი. საცხოვრებელი სახლების ყველა აივნიდან კი ძველ თბილისზე ულამაზესი პანორამული ხედები იშლება. მე ახლა დაგათვალიერებინებთ ემკვადრატის პირველი პრემიალური ხაზის პროექტის Skyline Residences ერთ-ერთ აპარტამენტს, რომელიც არის სამსაძინებლიანი. აქეთ განთავსებული არის სამზარეულოს კუთხე, რომელიც სრულად არის აღჭურვილი ტექნიკით.
ხოლო მეორეს მხრივ განთავსებული არის საცხოვრებელი ზონა, მისაღები ოთახი, რომელიც არის საკმაოდ ფართე და დაპროექტებული არის ჩვენი დიზაინერების მიერ. ახლა ჩვენ გადავინაცვლებთ საძინებელ ზონაში, სადაც დავათვალიერებთ სწორედ საძინებლებს. როგორც ხედავთ, სანამ შევალთ საძინებლებამდე, არის საკმაოდ დიდი სივრცე და განთავსებული არის საკმაოდ ტევადი სათავსოები. მარჯვენა მხარეს გვაქვს ორი საძინებელი, ასევე სველი წერტილი. ხოლო როგორც პრემიალური ხაზის პროექტის სტანდარტებს შეესაბამება, ამ აპარტამენტშიც გათვალისწინებული არის ერთი მთავარი საძინებელი, რომელიც აღჭურვილი არის გარდერობის ოთახითა და სველი წერტილით, ინდივიდუალური სველი წერტილით. ნებისმიერი ოთახიდან, რომელიც Skyline Residences აპარტამენტებში მდებარეობს, იშლება ულამაზესი ხედი ძველ თბილისზე. საცხოვრებელი სახლების კომერციული და საოფისე ფართების გარდა კომპანიის ბაზაზე ამჟამად 9000 კვადრატული მეტრის სასაწყობო ფართები ირიცხება. აღნიშნული მომსახურების მიღება კი შეუძლიათ როგორც კომპანიებს, ისე ინდივიდუალურ პირებსაც. იცით თუ არა, რა მიზეზით სტუმრობს ავსტრიის ერთ-ერთ ქალაქს ხშირად არნოლდ შვარცენეგერი, რა კავშირი აქვს მას ბიზნესთან და მით უმეტეს ენერგეტიკასთან, ან რა არგუმენტით ამბობს იტალიის ელჩი საქართველოში, რომ ჩვენს ქვეყანაში საშუალო ზომის ჰესების პოტენციალს ხედავს. ძალიან ბევრი საინტერესო თემა გაერთიანდა ერთ დილით საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან, რომლებიც ელენე ჩუმახიძე შეკრება და BMG-ს ეთერებისათვის ძალიან ვრცელი პასუხებიც მოისმინა მათგან ბევრ საინტერესო კითხვაზე. Dear ambassadors, first of all, პირველ რიგში მადლობა თქვენი დროისთვის და იმისთვის, რომ დრო გამონახეთ ამ ლანჩისთვის. ვიმედოვნებ საინტერესო საუბარი გამოგვივა. მოდით დავიწყოთ ინვესტიციებით და საინვესტიციო კლიმატით საქართველოში. თქვენ რას ფიქრობთ ამ კუთხით დღეს რა ვითარებაა ქვეყანაში? Try to go deep in this process. First of all, thanks for this. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. სხვათა შორის ღვინო ძალიან სასარგებლო ატრიბუტია დღეს, რადგან ხომ გსმენიათ in vino veritas, ასე რომ ეს ინტერვიუ მხოლოდ სიმართლეზე იქნება დაფუძნებული. რაც შეეხება ეკონომიკას, ვფიქრობ, საქართველოს ეკონომიკა ფუნდამენტური პრინციპების შესაბამისად ვითარდება. კარგი ბიზნეს გარემოა, შემცირებულია საგარეო ვალი, ინფლაციის დონე შემცირებულია. რაც შეეხება სიღარიბეს, ის კვლავ პრობლემად რჩება, თუმცა ბოლო 20 წლის განმავლობაში ამ თვალსაზრისით ცხადია მდგომარეობა გაუმჯობესებულია. საქართველოში ბიზნესის დაწყება ადვილია, მისი გაფართოება რთული. აქვე აღვნიშნავ, რომ ყველაზე პერსპექტიული სექტორი საქართველოში ტურიზმია სხვადასხვა მიზეზების გამო. ამ სექტორში ყველას თანაბარი შანსები აქვს განახორციელოს კონტრიბუცია და მიიღოს შემოსავალი. ტურიზმი საქართველოს ინკლუზიური ზრდის გარანტია. Country is trying, you will agree with me. მეტნაკლებად შეიძლება ითქვას, რომ შესაბამისი უწყებები ცდილობენ განავითარონ აღნიშნული სექტორი, ისევე როგორც თავად მცირე და საშუალო მეწარმეები. კიდევ რომელი მიმართულებაა თქვენი აზრით საინვესტიციო თვალსაზრისით საინტერესო და პოტენციალის მქონე საქართველოში? ავსტრიული კომპანიების მხრიდან საქართველოსი დაინტერესება ძალიან დიდია, თუმცა საბოლოო ნაყოფი ამ ინტერესისა მაინც მცირეა. ერთი მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ ლოკალურ ავსტრიულ კომპანიებს ბიზნესის განვითარების გეზი აღმოსავლეთ ევროპისკენ აქვთ აღებული. აქ კი საქართველო როგორც ქვეყანა საკმაოდ გამოკვეთილია. აქ არის კანონის უზენაესობა, დემოკრატია, მეგობრულად განწყობილი ხალხი და თუნდაც ბიზნესის გამარტივებულად დაწყების საფუძველი. აქ ყოფნის 3 წელმა დამანახა, რომ დაბალი შედეგიანობის რამდენიმე მიზეზი არის. და მაინც რომელია ყველაზე მთავარი მიზეზი? One of them. It's difficult to be diplomatic, but რთული ამაზე დიპლომატიური პასუხი გაგცეთ. ალბათ ეს მაინც მენტალიტეტის თვალსაზრისით არსებული განსხვავების ბრალია. იმისა თუ როგორ ვუდგებით ჩვენ ბიზნესის წარმოებას. მაგალითად ავსტრიული კომპანიებისთვის ძალიან რთულია საქართველოში დახურონ შეთანხმება პოტენციურ პარტნიორთან და მივიდნენ თუნდაც სამართლებრივ კონსენსუსამდე. ქართულ მხარეს გაცილებით მეტი მოთხოვნა აქვს საქმესთან მიმართებით. ვიდრე ამას ავსტრიული მხარე მოელოდება რომ შეასრულოს. ამით მე იმის თქმა არ მინდა რომ ის დიდი ავსტრიული კომპანიები, რომლებიც საქართველოშია წარმოდგენილი, რაიმე თვალსაზრისით შეზღუდულები არიან საქმიანობაში. უბრალოდ საქმე ის არის, რომ ავსტრიაში უმეტესწილად მცირე და საშუალო ბიზნესია განვითარებული და წარმოდგენილი. 10-დან 100-მდე თანამშრომლით დაკომპლექტებული. შესაბამისად, ასეთ კომპანიებს სჭირდებათ საქართველოში საიმედო პარტნიორი, რასაც გამოვარჩევდი პოზიტიურ ასპექტად, ეს არის დაბალი კორუფციის დონე. თქვენი შეფასება ასევე ძალიან საინტერესოა. რას ფიქრობთ საქართველოს საინვესტიციო გარემოზე?
development? Well, first, of course, I will support. მეც ვიზიარებ იმ მოსაზრებებს, რაც დააფიქსირეს ანტონიომ და არადმა. თურქეთის შემთხვევაში უპირატესობა ის გახლავთ, რომ საქართველოსთან ჩვენ სახმელეთო საზღვარი გვაქვს. სწორედ აღნიშნულმა საზღვარმა ვაჭრობის კუთხით თურქეთსა და საქართველოს მნიშვნელოვანი სარგებელი მოუტანა ბოლო 27 წლის განმავლობაში. რაც შეეხება კონკრეტულად საქართველოს, აქ შეიძლება ინფლაციის დონე მოიმატოს ან შემცირდეს, შესაძლოა სამუშაო ძალა არ აკმაყოფილებდეს მოთხოვნებს. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, აქვს თუ არა ქვეყანას ეფექტური მექანიზმები და სწორი ანალიზის უნარი იმისთვის, რომ ეს პრობლემები გადაჭრას. იცით მე ამას რას ვეძახი? თავის ტკივილის ინდექსს. იცით რამდენი საქმე ვიცი, რომელიც გადაწყვეტილების მოლოდინშია ბოლო 5 წელია. იცით რამდენი ინვესტორი და მეწარმე ვიცი, რომელმაც თუნდაც გადაწყვეტილება მიიღო საკუთარ საქმეზე, მაგრამ თანხის ამოღებას ვერ ახერხებს. თითქმის 2 წელია. თქვენ ამ შემთხვევაში საუბრობთ მთავრობის თუ სასამართლო ხელისუფლების მხრიდან ხარვეზებზე? ფიქრობ ორივეზეა საუბარი. აქ ორივე ხელისუფლების გარკვეულწილად სისუსტეებზია საუბარი, თუმცა ხშირად ბიზნესთან კომუნიკაციის დროს მათ იმაშიც ვამტყუნებ, რომ პროდუქციის რეალიზებამდე წინასწარ არ იღებენ თანხას. მაგალითები მნიშვნელოვანია. იცით, თუ ადამიანები შეძლებენ უპრობლემოდ ვაჭრობას, ეს აუცილებლად გადაიზრდება ინვესტიციაში. ინვესტორს სჭირდება დაინახოს შემდეგი რამ. როგორია რეექსპორტის, ისევე როგორც ექსპორტის პოტენციალი, ბაზრის ზრდის პოტენციალი, როგორ მუშაობს საცალო გაყიდვები, საგადასახადო სისტემა. მთლიანობაში ჩემი აზრით ვაჭრობა ინვესტიციები ის საწინდარია. სიმართლე რომ გითხრათ, ბოლო 5-6 წლის განმავლობაში იყო ბევრი ისეთი თურქი ინვესტორი, რომელსაც ჰქონდა მცდელობა შემოსულიყო საქართველოს ბაზარზე. თუმცა უშედეგოდ, რაც პირადად ჩემთვის ძალიან გულდასაწყვეტი ფაქტია. თავის ტკივილის ინდექსი ვახსენეთ და აღნიშნავ, რომ სხვა განვითარებად ქვეყნებთან შედარებით საქართველოში აღნიშნული ინდექსი დაბალია, რაც ცხადია ძალიან კარგია. ასევე კარგია ის, რომ საქართველო თურქეთს აქვს დიალოგის მექანიზმი და ხშირად ტოპ მმართველების ჩარევის გარეშეც უამრავი საკითხი მშვიდობიანად წყდება, ხშირად სწორედ დიპლომატიურ დონეზე. ალბათ დამეთანხმებით, რომ საქართველოს სჭირდება ელექტროენერგია, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ყოველწლიურად ელექტროენერგიაზე მოთხოვნა იმატებს. და არიან კომპანიებიც, რომლებიც მსხვილი და საშუალო სიმძლავრის პროექტებს ახორციელებენ. ასეთია მაგალითად თუნდაც ნენსკრა ჰიდრო, ხადორი ჰესი და ასე შემდეგ. თქვენი მოსაზრებით, რა როლს თამაშობს ენერგოსექტორი საქართველოს ეკონომიკურ განვითარებაში? ფაქტია, რომ ამ დრომდე საქართველოში ნავთობისა და ბუნებრივი აირის რესურსები არ აღმოუჩენიათ. აღნიშნული ორი კი თავის მხრივ მნიშვნელოვანია საქართველოს როგორც სატრანზიტო ქვეყნის განვითარებისთვის. ამას გარდა ქვეყანაში არსებობს ენერგია, რომლის წარმოებაც საქართველოს შეუძლია. და ამის ხარჯზე თქვენ ენერგოკომუნის ნაწილიც ხართ. ისევე როგორც გაქვთ საშუალება იყოთ უფრო მოქნილები. პირადად მე უფრო საშუალო ზომის ჰესების მჯერა და მათ შევხედავ პოტენციალს საქართველოში. იქიდან გამომდინარე, რომ ისევე როგორც სხვა ქვეყნებში დიდ ჰესებს აქვთ პრობლემები. იმ პრობლემებში თქვენ სოციალურ პრობლემებს გულისხმობთ? მათ შორის სოციალურსაც. დიდი ჰესების შემთხვევაში უფრო დიდია საჭიროება. საზოგადოებას აუხსნა, რომ ისინი ამ პროექტის სანაცვლოდ მიიღებენ დივიდენდს. ნებისმიერი გადმოსახედიდან ალბათ მეთანხმებით, რომ კაშხალია და მისი არსებობა ცხადია ცვლის ზოგად სურათს. თუ აღნიშნული ჰესი უმაღლესი ტექნოლოგიებით იქნება აშენებული და გარემოზე ზემოქმედება მინიმუმამდე იქნება დაყვანილი, ამავდროულად პროექტის შემსრულებლები ნათლად განმარტავენ და დაასაბუთებენ, რომ ამ ჰესის არსებობა ადგილობრივ განვითარებას შეუწყობს ხელს და სოციალური პროექტებიც მაქსიმალურად იქნება შესრულებული, მაშინ ცხადია ეს ცვლის სურათს. წინააღმდეგ შემთხვევაში რასაკვირველია დაბრკოლება ყოველთვის იქნება. მთავრობაც, ინვესტორიც და ფინანსური ინსტიტუტიც. თუ ის მონაწილეობს ამ პროექტში, უნდა იყოს მაქსიმალურად დაინტერესებული სოციალური ასპექტებით, რადგან ერთია ფურცელზე გაწერილი გეგმა დავადები, ხოლო მეორე საკითხია ის რეალობა რაც არის. Because I mean reality as a strength. არაერთი მაგალითი გვაქვს იმ წინააღმდეგობებისა და დაპირისპირებებისა, რაც საქართველოში სხვადასხვა, მათ შორის ზემოთ ჩამოთვლილი ჰესების მშენებლობას მოჰყვა. მათ შორის ინვესტორების დიდ ნაწილს მას შემდეგაც არ ელება პრობლემა, როცა უკვე დახარჯული აქვს არაერთი თუნდაც $1,000,000 იმისთვის, რომ პროექტი განახორციელოს ნებართვის მიღების შემდეგ. შეგიძლიათ გითხრათ, რა შეტყობინებას ვუგზავნით ჩვენ ასეთ ინვესტორებს? ერთი ხელით ვეპატიჟებით ქვეყანაში, ხოლო მეორე მხრივ ვერ ვუზრუნველყოფთ მათთვის უსაფრთხო და მშვიდობიანი
საქმიანი მუშაობისთვის აუცილებელ გარემოს. თქვენი აზრით არსებობს ოქროს შუალედი? წყალი ბუნებრივი რესურსია, ამიტომ ცხადია გარკვეული პოლიტიკის არსებობა აუცილებელია ამ კუთხით. მთავრობა და კომპანია ერთობლივად უნდა მუშაობდეს სოციალური ჩართულობის პოლიტიკის შემუშავებაზე. ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით არის იმის საჭიროება, რომ მოусმინონ ხალხს, ადგილობრივებს და იმუშაონ ძალიან აქტიურად მათ დარწმუნებაზე. მთავარია, რომ ეს ადამიანები პროცესის უშუალო მონაწილეებად აქციონ. სწორედ ასე მოვიქეცით ჩვენ ავსტრიაში და სხვათა შორის ის, რამაც ძალიან დიდი შედეგი გამოიღო ჩვენთან, იყო დეცენტრალიზება. ფიქრობ ეს გაამართლებს თქვენთანაც. თუ ადამიანებს ექნებათ განცდა, რომ ყველაფერი თბილისში წყდება და იგეგმება, ცხადია მათ ექნებათ წინააღმდეგობა. საჭიროა დეცენტრალიზება და რეგიონების როლის გაძლიერება. ასეა ტურიზმის სექტორშიც. მთავრობამ და კომპანიამ უფრო მეტი დრო უნდა დახარჯოს მოსახლეობასთან კომუნიკაციაში და მათთვის ახსნაში. And to explain to these people that არა მარტო ახსნაში, არამედ მათთვის კონკრეტული დივიდენდების შეთავაზებაში. First, there is no like this golden formula which works. პირველ რიგში არ არსებობს ოქროს წესი, რომელიც ყველგან ერთნაირად მოქმედებს. არსებობს სოფლები, რომლის მცხოვრებლებსაც არ სურთ არანაირი სარგებლის მიღება და არ ყიდიან, ასე რომ ვთქვათ, არანაირ ფასად იმ ბუნებას, რომელიც მათ წინაპრებისგან ერგოთ. ვერც ერთი პროექტი ვერ იქნება წარმატებული და განხორციელებადი ხალხის ჩართულობის გარეშე. სწორედ ამიტომ არის უმნიშვნელოვანესი სწორი დაგეგმვა და მოლაპარაკებების სწორად წარმართვა. ხანდახან ისეც ხდება, რომ წინააღმდეგობას პოლიტიკური სართული აქვს და ეს არა მარტო საქართველოშია ასე. ძალიან მნიშვნელოვანია განისაზღვროს თუ რა რაოდენობის ელექტროენერგიას საჭიროებს ქვეყანა. შემდეგ კი მოხდეს მისი დისტრიბუცია. მას ჯიბეში ხომ ვერ ჩაიდებ. ასევე აუცილებელია მოხდეს ელექტროენერგიის სწორი განაწილება და რაც მთავარია, არსებობდეს მიკროჰესები, რომლებიც ლოკალურად თუნდაც ისეთ ლოკაციებს მოამარაგებს, როგორიცაა ხევსურეთი. You can have one, two of these big plans, but ცხადია, ქვეყანაში უნდა იყოს ერთი ან ორი დიდი ჰესი, თუმცა მაინც აუცილებელია, რომ არსებობდეს მცირე და საშუალო სიმძლავრის ჰესები, რათა ქვეყანა მოიზიდოს ინვესტორები. რასაკვირველია, აღნიშნული ინვესტორის მოზიდვის სურვილი უნდა არსებობდეს და ძალისხმევას არ უნდა იშურებდეთ ამაში. რომ შევაჯამოს, საქართველოში ენერგეტიკის კუთხით დიდი ინტერესია, თუმცა მანამდე ვიდრე აქ რაიმე პროექტის განხორციელებას დაიწყებს, ძალიან სკრუპულოზური და მძიმე სამუშაოებია ჩასატარებელი, შესაფასებელია რეალური შესაძლებლობები, რაც სხვათა შორის არც ისე ბევრია. საინტერესოა, როგორი იყო ავსტრიის გამოცდილება ენერგეტიკის სფეროს განვითარებაში. ენერგეტიკის სექტორი ჩვენ ძალიან კმაყოფილი ვართ, რადგან პირდაპირ ინვესტიციების 1/13 სწორედ ამ სექტორზე მოდის. ქვეყანა ერთი მხრივ აქტიურია ჰესების მშენებლობის თვალსაზრისით, ხოლო მეორე მხრივ შესაბამისი ტურბინების მიწოდების კუთხით. სხვათა შორის არაგვზეც გვაქვს საშუალო სიმძლავრის ჰესი აშენებული, რომელიც ტურისტული კუთხითაც საინტერესო ლოკაციაა. ტურიზმი ახსენეთ და ამ საკითხზეც მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. სოფლიოში უფრო და უფრო იყიდებს ფეხს ენერგოტურიზმი, როგორც ინდუსტრიული ტურიზმის ერთ-ერთი ნიშა. ტურიზმის სექტორის მდგრადობისთვის ამ მიმართულებას უფრო და უფრო ხშირად ავითარებენ ქვეყნები. თქვენ ქვეყნებში როგორი გამოცდილება ამ თვალსაზრისით? ავსტრიაში გვაქვს რამდენიმე ისეთი ჰესი, რომლის კაშხლის მიმდებარე ტერიტორიაც ტურისტულად ძალიან საინტერესო და მიმზიდველია. აღმოსავლეთ ავსტრიაში არის ქალაქი, რომელშიც ენერგო პროექტებია განხორციელებული და მათ დასათვალიერებლად ხშირად ჩამოდის არნოლდ შვარცნეგერი, რომელსაც თავის მხრივ უამრავი ტურისტი მოხვება, როგორც ჰესის, ისე თავად მსახიობის ნახვის მიზნით. რაც შეეხება საქართველოს, მე თუ მკითხავთ, ის მსოფლიოში ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანაა ტურისტული შესაძლებლობების თვალსაზრისით. let me say a couple of things. The first is very frank. იქ სადაც შესაძლებლობებია, არის რისკებიც. თუმცა მთავარია, რომ ტურიზმის განვითარება ერთი მიმართულების მეორესთვის მსხვერპლად შეწირვის გზით არ მოხდეს. ასევე სინქრონულად უნდა ვითარდებოდეს ინფრასტრუქტურა. ტურისტი რომ იქირავებს სასტუმროს, პირობითად მესტიაში იქამდე მისასვლელი გზა უნდა იყოს კარგი, რომ ორივეზე არ დაკარგოს შთაბეჭდილება. სამწუხაროა ისიც, რომ მაგალითად თუ ეწვავით რაჭას, იქ ძალიან ცოტა სასტუმროა, შესაბამისად დარჩენა რთულია. If you go to Racha, there are very few hotels available.
მეკაბაციკაძესთან ერთად ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერს. პირველიდან 6 ივლისის ჩათვლით თბილისის ტექნოპარკში ჩატარდება Lyrics Change-ის, რომელიც არის გლობალური ინიციატივა და განკუთვნილი არის სხვადასხვა სფეროში დასაქმებული ახალგაზრდებისათვის. 40-მდე ახალგაზრდას ექნება შესაძლებლობა იყოს მონაწილე პირველ ეტაპზე, თუმცა მეორეში სიმულექსის 120 ადამიანის ჩართვის შესაძლებლობა ჩნდება. ფლეჩერის სამართლისა და დიპლომატიის სკოლის არარეზიდენტი მკვლევარი ლედიქსის დამფუძნებელი ზვია დაძინბაია მოგოყვება ახლა უფრო მეტ სამ გლობალურ ინიციატივაზე, რომელიც სტუდიაში უკვე შემოგვიერთდა. მოგესალმები. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი ჯერ გითხარი, რას წარმოადგენს Lyrics Change და რა შესაძლებლობა არის ახალგაზრდებისათვის. დიდი მადლობა. Lyrics Change არის როგორც უკვე აღნიშნეთ გლობალური ინიციატივა, ასევე leadership accelerator, რომელიც ახალგაზრდა ლიდერებს და საშუალო რგოლზე მყოფ პროფესიონალებს, მათ შორის უსაფრთხოების, მმართველობის, მედიის, თუნდაც და მათ შორის კერძო სექტორის და თანამედროვე ტექნოლოგიების სფეროში აძლევს იმ შესაძლებლობას, რომ კარიერული გადასვლის შესაძლებლობას აძლევს საკუთარ ინსტიტუტებში, საკუთარ ორგანიზაციებში. ეს ყველაფერი ხდება მათთვის კონკრეტული უნარჩვევების მიცემით, რომელსაც როგორც ფლეჩერის დიპლომატიის სკოლა, ასევე სხვა ტექნოლოგიური კომპანიები, მათ შორის Cisco, თუნდაც ჰარვარდის კენედის სკოლა, ნატოდან ჩვენი სტუმრები და ინსტრუქტორები დაეხმარებიან ამ ყველაფერში მათ. ვინ ასე ვთქვათ, ვინ მოხდეს ამ ღონისძიებაზე და მათთვის ასე ვთქვათ, იქიდან რას წამოიღებენ. თქვენ საუბრობთ, რომ საშუალო რგოლის ან ცოტა მაღალი რგოლის მენეჯერებს დაეხმარება კარიერულ ზრდაში და საფეხურზე ასვლის რა ტიპის უნარჩვევების შეძენა შეუძლიათ მათ ამ ღონისძიებას. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ რასაც ისინი ისწავლიან, უпростоრად გამოცდიან ამ პროექტის განმავლობაში არის კრიზისების მართვა. კრიზისების მართვა არა მხოლოდ რომელიმე ერთი სააგენტოს ან სამთავრობო ერთეულის მიერ, არამედ რასაც თქვია interagency, უწყებათა შორისი სახელმწიფო დონეზე, მაგრამ კერძო სექტორის ჩართულობით, სამოქალაქო საზოგადოების და მედიის ჩართულობით იქნება ეგრეთ წოდებული control room-ი, საიდანაც იქნება მოდელირებული კრიზისის მართვა, რომელსაც უკვე ფლეჩერის დიპლომატიის სკოლა, დიპლომატიის და სამართლის სკოლა აკეთებს უკვე 40 წელია და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ სიმულექსი პირველად კეთდება რომელიმე სხვა ქვეყანაში და სხვა ქვეყანა საქართველო არის. როგორ მოხდა ის საქართველოში, რა სამუშაოები ჩატარდა ამისათვის და მე ვახსენე, რომ პირველიდან 6 ივლისის ჩათვლით იქნება და თქვენ ახსენეთ სწორედ ის კრიზისული სიტუაცია. მოდით მაშინ მოგვიყევით გარდა იმისა, როგორ აღმოჩნდნენ საქართველოში, საერთოდ რატომ გადაწყდა, რომ გარეთ გამოსულიყვნენ გარდა ფლეჩერის უნივერსიტეტსა, საქართველოში მოსულიყვნენ და რას მოიცავს მთელი ეს 6 დღიანი ფაქტობრივად შეკრება ამ ადამიანების და ერთგვარი ტრეინინგი შეიძლება ასე ვთქვათ. ხო, ეს უფრო ჩვენ მას leadership accelerator-ს ვეძახით, უფრო მეტია ვიდრე ტრეინინგი, ტიპიური ტრეინინგი. პირველ რიგში მე ვარ თვითონ ფლეჩერის სამართლის დიპლომატიის სკოლის წარმომადგენელი, მისი არარეზიდენტ მკვლევარი, მის კურსდამთავრებული. შესაბამისად, ჩვენი მეგობრები, რომლებიც საქართველოში არის, ნომის და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტი და გაეროს ასოციაცია საქართველო, ამ ხალხის გარეშე ვერ გაკეთდებოდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადგილობრივ დონეზე წარმოუდგენლად დიდ დახმარებას გვიწევენ, ისინი მთავარი პარტნიორები არიან Lyrics Change-ის. პრაქტიკულად ჩვენი დაფუძნებული არის Lyrics Change-ის სხვა დროს არ ჩატარებულა. პირველი ძალიან დიდი და ძალიან სასიამოვნო ექსპერიმენტი არის ჩვენთვის. და ფლეჩერის სკოლა ძალიან დაინტერესებული არის საკუთარი უსაფრთხოების ცოდნის და ეგრეთ წოდებული know-how-ს ექსპორტირებით, როგორც ისიც პირველი დიპლომატიის სკოლა არის შეერთებულ შტატებში და ყველაზე ძველი და ჩვენ გვინდა რომ ზუსტად ის ძალიან ღირებული ცოდნა რაც ფლეჩერის სკოლაში, თუნდაც ჰარვარდის კენედის სკოლაში, ან ტექნოლოგიების კომპანიებში ინახება, გაუწევთ ქართველებს და არა მხოლოდ ქართველებს, გვინდა ქართველ მონაწილეებს მივცეთ შესაძლებლობა საქართველოს გაიაზრონ და გამოსცადონ გლობალურ კონტექსტში. შესაბამისად, სიმულექსი და Lyrics Change მთლიანად ამას ემსახურება და რომ დავასრულოთ პრინციპში ამაზე. Lyrics Change-ის პირველი ნაწილი 3-4 დღე იქნება ძალიან მაღალი დონის მასტერ კლასები, რომელსაც როგორც ფლეჩერის სკოლიდან, ჰარვარდის კენედის სკოლიდან, სხვა ტექნოლოგიური კომპანიებიდან გაუძღვებიან ძალიან მაღალი დონის პროფესორები, ექსპერტები და ინსტრუქტორები და შემდგომ უკვე პროექტის კულმინაციის ფარგლებში იქნება
იქნება სიმულექსი, სადაც ყველა მონაწილე პლუს როგორც თქვენ ახსენეთ 70-დან 80 მონაწილემდე მიიღებს კრიზისული სიტუაციის მართლობა. რეალური ეს კრიზისული სიტუაციები, ანუ რა არის ხოლმე ზოგადად რას ფიქრობთ, რა ხაზით მიდის ეს კრიზისების განვითარება, რეალურია თუ პირიქით რაღაც არარეალური კრიზისია მოგონილი სიმულექსი? კი, ეს აბსოლუტურად რეალობასთან მიახლოებული კრიზისული სიტუაცია. იმედი გვაქვს ჩვენ მსგავსი კრიზისული სიტუაცია არ მოხდება რეალურ ცხოვრებაში, იმიტომ რომ მოდელირებულს ამიტომ ეძახით პრინციპში, მოდელირებული, იმიტომ რომ ეს ძალიან გახშირებული პრაქტიკა არის შეერთებულ შტატებში ან დასავლურ ჩვენს პარტნიორ დასავლურ ქვეყნებში, როდესაც სახელმწიფოები თამაშობენ ამა თუ იმ კრიზისულ სიტუაციას წინასწარ საკუთარი გათვლებიდან გამომდინარე. შესაბამისად, ამ ეტაპზე ჩვენ იქნება შავი ზღვის უსაფრთხოებაზე კონცენტრირებული, სადაც საქართველოს შეერთებულ შტატები, ნატო, რუსეთი, თურქეთი იქნებიან საკმაოდ ცენტრალური თამაშები და საქართველოს იქნება ერთგვარი გრავიტაციის ცენტრი ამ კრიზისული სიტუაციის. ისეთ კრიზისული სიტუაცია იქნება, სადაც ჩართულ მონაწილეებს, მათ შორის იქნებიან საქართველოს ახალგაზრდა პროფესიონალები და შუარგოლის გადაწყვეტილების მიმღებები სახელმწიფო ინსტიტუტებიდან და არასახელმწიფო ინსტიტუტებიდან და მათ გვინდა მიუცეთ სწორედ იმის გააზრების შესაძლებლობა და გამოცდილების შესაძლებლობა, როგორ გამოიყურება 21 საუკუნის კრიზისი და როგორ შეიძლება კრიზისის სიტუაციის პერიოდში ნავიგაცია ამა თუ იმ სირთულეებში. ძირითადი თემები, რაზეც კეთდება ხოლმე, რა არის და ამ შემთხვევაში წელს რა იქნება საქართველოში? ხო, ლიდექსი მთლიანად რამდენიმე ბლოკად არის დაყოფილი. პირველი არის კარგი მმართველობა და ტექნოლოგიები, ანუ ტექნოლოგიების როლი კარგ მმართველობაში. მეორე არის მოლაპარაკებები, რომელსაც ჰარვარდის კენედის სკოლა ექსკლუზიურად გაუძღვება და მესამე არის უსაფრთხოება, რომელსაც ფლეჩერის სკოლა ექსკლუზიურად გაუძღვება. უსაფრთხოების კონტექსტში არის ზუსტად სიმულექსი, პრინციპში ყველა ერთად კომბინირებულად არის სიმულექსში თავმოყრილი, იმიტომ რომ სიმულექსი არის ამის პრაქტიკაში და სიმულექსში იქნება შავი ზღვის გავამხელ ჩვენი მაყურებლისთვის ეს ზოგადად შავი ზღვის უსაფრთხოებაზე, ანუ კრიზისული სიტუაცია, მოდელირებული კრიზისული სიტუაცია იქნება შავ ზღვაში, სადაც მთავარ მონაწილეებს ნატოს, შეერთებულ შტატებს, თურქეთს, რუსეთს, საქართველოს რა თქმა უნდა ექნებათ, ასე ვთქვათ, საკუთარი როლი და გუნდებიც ეგრე იქნება დაყოფილი, რომ სახელმწიფოები და ორგანიზაციები კონკრეტიკა შეგვიძლია ამაზე ვთქვათ, აი რას უკავშირდება ეს სიმულაცია? მოზომილი კონკრეტიკა შეგვიძლია, ჩვენი სენატის პირველი დაწესება შექმნილია ფლეჩერის სკოლაში. მას ამერიკელი პოლკოვნიკი გაუძღვება, რომელიც არის ამერიკის საჰაერო ძალებიდან და ფლეჩერში ამავდროულად და ერთ-ერთი National Security Fellow, როგორც ითქვიან. და კრიზისული სიტუაცია იქნება შემდეგი დაახლოებით 2-დან 3 წლამდე ეს იქნება. ანუ ამ ყველაფრის ხიბლი არის ის, რომ დღევანდელს არ თამაშობ მომავლის პერიოდში 2021 წელი იქნება კრიზისული სიტუაციის სცენარში და შესაბამისად იმ კონტექსტიდან გამომდინარე, რაც დღეს არის და რაც ჩვენი აზრით შესაძლებელი იქნება 2021 წელს ამ მოცემულობას თქვენ აძლევთ თუ მონაწილეები 2021 წლისათვის იმ არსებულ მოცემულობასაც თავად განსაზღვრავენ, მათ შორის დღევანდელი თქვათ რეალობების გათვალისწინებით და შესაძლო პროგნოზებით თუ თქვენ აძლევთ აი მაგალითად 2021 წლის 5 ოქტომბერს ეს რეალობა გვაქვს დღეს და რაღაცა კრიზისები მოგვიყვება განსაზღვრა. ეს არის სცენარის ნაწილი? არა, ჩვენ ვაძლევთ ყველაფერს. პრინციპში პირველი 3 მოძრაობა არის სცენარში, ეგრეთ წოდებული კრიზისების ამოქმედებად და ჩვენ ვაძლევთ ძირითად ჩარჩოს, რის გარშემო უნდა იოპერირონ, თუმცა ძალიან ბევრი მოქნილობა არის, სადაც შეიძლება ამოცანა საერთო არის თუ ამოცანის საუკეთესო შედეგი არის მათთვის მისაღწევი? მათთვის მისაღწევი პრინციპში არაფერი არის, ჩვენთვის მთავარი ამოცანა არის პროცესი, რომ ამ ადამიანებმა პრინციპში ჩვენ არც ნეგატიური გაგებით და არც პოზიტიური გაგებით არ გვინდა რაღაც ბოლო შედეგისკენ მივისწრაფოთ, იმიტომ რომ 24 საათიანი სიმულაცია და ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია პროცესის მართვა, ვიდრე რომელიმე კონკრეტული შედეგის მიღწევა, იმიტომ რომ შედეგი დიდწილად დამოკიდებულია თუ როგორი თამაშობენ მონაწილეები და ჩვენ გვინდა
ქართველმა მონაწილეებმა, რომელიც ეროვნული უსაფრთხოების სფეროში მუშაობენ, რუსეთის მხრიდან დაინახონ საქართველოს მიმართ თუნდაც აგრესია როგორ გამოიყურება, რომ უფრო კარგი წარმოდგენა ჰქონდეთ აგრესიის პასუხის. ამ 40 წლიანი პრაქტიკის გათვალისწინებით, რას მისცემს ეს საქართველოს კონკრეტულად მithumetes იმ თემატიკაზე, იმ თარიღზე, რომელიც ნამდვილად მნიშვნელოვანი არის საქართველოს ბევრი მიზეზის ჩავისხვით საკვატორიდან გამომდინარე, რას მისცემს იმ ადამიანებს, ვინც იქნება მონაწილეობდა უსაფრთხოების ნადეჟში. ეს სცენარები შეიძლება იყოს სახელმწიფოსთვისაც საინტერესო, თუნდაც მომავალში განსახილვად დასამუშავებლად პლუსების და მინუსების დასანახად და ასე შემდეგ. Აბსოლუტურად. ამ სცენარებს უფრო მეც გეტყვით, მთავარი უსაფრთხოების ორგანიზაციები, როგორც არის ცენტრალური დაზვერვის სააგენტო, ან FBI, ან სხვა მსგავსი მაღალი პროფილის ორგანიზაციები, შეერთებული შტატების სახელმწიფო სააგენტოები, მათ წარმოადგენენ ძალიან ხშირად თამაშობენ, მათ შორის ფლეჩერის სკოლაში, როცა ისინი კურსებს გადიან. შესაბამისად, მათ მზად ყოფნას, მათ უკეთ გაგებას, მათ პრაქტიკულ წარმოდგენას და ოპერირების შესაძლებლობას, უკეთესი ოპერირების შესაძლებლობას, სწორედ მსგავსი სიმულაციური სცენები იძლევა. საქართველოსთვის მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე მხრივ არის მნიშვნელოვანი, პირველი იმისთვის, რომ თვითონ ჩაერთონ სახელმწიფო სააგენტოების წარმომადგენლები უпростоოდ არაბიუროკრატიული კერძო და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან თანამშრომლობაში, თუ როგორ გამოიყურება ეს, თუ რა გავაუმჯობესოთ კრიზისის სიტუაციებში არის ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ფიდბექის მიცემის რამდენიმე მნიშვნელოვანი ეტაპი და ასევე გვაქვს მედიის როლი, ანუ ერთ-ერთი იქნება მაგალითად კრიზისი ხდება რომელიმე ცალკე აღებულ რეგიონში, ამ შემთხვევაში შავ ზღვაში და ჩვენ გვექნება გლობალური მედიის კომპონენტი, ანუ მედია აკეთებს ჩვეულებრივ ანონსებს, როგორც თქვენ გააკეთებთ, მაგალითად დილის ეთერში ან საღამოს ეთერში იქნება სპეციალური გამოშვებები, რომელსაც პროფესიონალი ჟურნალისტები გაუძღვებიან, რომელიც არაფერთ არ განსხვავდება იქნება ტექნიკურად და BBC-ის რეპორტაჟებისგან. ამ 6 დღის განმავლობაში ტექნოპარკში ვიცხოვრობთ მომავლით და თან ძალიან საინტერესო სცენარი. 2021-ში შავ ზღვაში ანაკლის სპორტის უნდა იყოს წესი და ისიც მონაწილე იქნება ალბათ. ეს იქნება ნამდვილად როგორც მივხვდი, რომელიც ანაკლის სპორტი იქნება სცენარის ერთ-ერთი ნაწილი ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ მისი უსაფრთხოების ზონასთან დაახლოებით მისი გეოეკონომიკური და გეოპოლიტიკური მდებარეობით ანაკლის სპორტი ყველა შემთხვევაში იქნება სცენარის ნაწილი უკვე არის. ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ ეს ასე ყოფილიყო და ძალიან ჩვენ თანამშრომლობთ ანაკლის კონსორციუმთან, TBC ბანკთან და ჩვენს მეგობრებთან იქ, რომ იმათ საკუთარი ექსპერტიზა გაგვიზიარონ და ამავდროულად ჩაერთონ თვითონ კრიზისის მართვაში და ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვისაც საქართველოს უნივერსიტეტი, ფონდი კრისტალი არიან ჩვენი ასევე მხარდამჭერები და სპონსორები, ძალიან პასუხისმგებლიანი ხალხი და ამავდროულად დიდი მადლობა ამერიკელ ხალხს, ამერიკის საელჩოს, რომელმაც დახმარება გაგვიწია შვედებთან და ნორვეგიელებთან ერთად, იმიტომ რომ სხვანაირად ეს ყველაფერი ვერ მოხდებოდა. რომ გაგვიზიარეთ ამბები. დაახლოებით ერთ თვეში, 1-დან 6 ივლისის ჩათვლით ძალიან საინტერესო დღეები იქნება და დარწმუნებული ვარ, რომ შედეგებიც არანაკლებ საინტერესო უნდა იყოს ჩვენთვის. ზვიადაძე ბაია, ლედექსის დამფუძნებელი, ფლეჩერის სამართლისა და დიპლომატიის სკოლის არარეზიდენტი მკვლევარი იყო საქმიანი დილის სტუდიაში. ერთგვარ დიპლომატიური თემით ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერს. როგორ ხედავენ ჩვენი ეკონომიკის აწმყოს და მომავალს ჩვენს ქვეყანაში მოვლენილი პარტნიორი ქვეყნების ელჩები, რას ფიქრობს სამი ქვეყნის ელჩი საქართველოს მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკაზე და ზოგადად ქვეყნის კურსზე. სწორედ ამ თემით BMG დაინტერესდა იტალიის, თურქეთის და ავსტრიის ელჩებთან საუბრის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ნაწილი უნდა შემოგთავაზოთ საქმიანი დილის ეთერში. მე ასეთი შეკითხვა მექნება თქვენთან. რამდენად თანმიმდევრულია თქვენი აზრით და ჯეროვანი მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა და ხომ არ იქნება პრობლემები გადაწყვეტილების მიღების პროცესში? კიდევ განმეორდები in vino veritas და შევეცდები დავიცვა ბალანსი დიპლომატიასა და გულწრფელ მეგობრობას შორის. ბევრი რამ კეთდება საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებისთვის და ხორციელდება შესაბამისი მნიშვნელოვანი რეფორმებიც. თუმცა კიდევ აუცილებელია რომ გაკეთდეს ის, რაც არ არის ზედაპირზე და არის მომიჯნავე საჭიროება, ასე რომ ვთქვათ. ახლა თავი უნდა მოუყაროთ ყველა იმ თეორიულ შესაძლებლობასა და პოტენციალს, რომელიც ქვეყანაშია და პრაქტიკულ შეთავაზებად უნდა ჩამოყალიბდეს X ინვესტორისთვის. მეგობრული ბიზნეს გარემო ან თუნდაც იაფი მუშახელი ცხადია მნიშვნელოვანია, თუმცა ეს არ არის ის უპირატესობები, რომლებიც განსხვავებას იძლევა სხვა ქვეყნებთან მიმართებით. მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ მთავრობა ფოკუსირდეს სწორედ იმ რამდენიმე სექტორზე, რომელიც იქნება ექსკლუზიური და განასხვავებს საქართველოს სხვა ქვეყნებისგან.
როგორ ფიქრობთ, ქვეყანას ყავს თუ არა გადაწყვეტილების მიმღები მენეჯერები, გულისხმობ ეკონომიკური პოლიტიკის მიმართულებით? შეიძლება ცოტათი დემაგოგიას მიმართო? თქვენ გულისხმობ ტოპ მენეჯერებს და მმართველებს. მე ამ კითხვაზე პასუხის გაცემას დავიწყებდი სულ ქვემოთ არ გოლიდან. ვაჭრობა და ზოგადად ეკონომიკა არ ვითარდება მხოლოდ გადაწყვეტილებების მიმღები ადამიანების ხარჯზე. აქ მთავარია მეწარმეობა, რომელიც საინვესტიციო გარემოსა და ეკონომიკას აძლევს დინამიკას. მოდით ვაღიაროთ, რომ გადაწყვეტილებების მიღებაზე თუ საუბრობთ, ამ კუთხით ყველა ქვეყანაშია ჩავარდნისა და აღმავლობის პერიოდები. სიმართლე რომ ითქვას, თქვენი მთავრობა ხანდახან ძალიან გამჭვირვალეა, თუმცა ისიც მესმის, რატომ უჩნდებათ მოქალაქეებს გარკვეული კითხვები მათი ეკონომიკური პოლიტიკის მიმართულებით. მაგალითად, ჩემთვის ეკონომიკაზე თუ საუბრობთ, ბევრი რამ ლილოს ბაზრობიდან იწყება და სხვათა შორის აღნიშნული ბაზრობა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია ქვეყნისთვის. იცით, მე ვფიქრობ, რომ საქართველოში თაობათა კონფლიქტია. ჩვენ მუდმივად გვიწევს საქართველოში იმ პრობლემასთან შეჭიდება, რასაც გადაწყვეტილების მიუღებლობა და გადაწყვეტილების მიმღები ადამიანების ნაკლებობა ჰქვია. სწორედ ეს წარმოადგენს ყველაზე დიდ დამაბრკოლებელ ფაქტორს საქართველოში ბიზნესის კეთებაზე, როცა მიდგება საქმე. გამოყოფდი პრობლემას სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებით, რადგან აქ ჩვენ ხშირად ვაწყდებით გამჭვირვალობის არარსებობას გადაწყვეტილებების მიღებისას. შესყიდვებთან მიმართებით მხოლოდ გამჭვირვალობაში არ არის საქმე, არამედ საყურადღებოა ის კრიტერიუმებიც, რომლის მიხედვითაც ხდება შერჩევა. ასეთია მაგალითად ხარჯების დინამიკა და ის, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ფასის სიმცირე არ არის. აი მაგალითად, როდესაც აშენებთ მაგისტრალს ან ხიდს, თანხა შეგიძლია გაანაწილო ორი მიმართულებით. მშენებლობის ეტაპზე დახარჯო ნაკლები, თუმცა შემდგომ ნაგებობის შენარჩუნებისა და რენოვაციისთვის დახარჯო გაცილებით მეტი და მეორე გზა, როდესაც გადაწყვეტ, რომ მოაწყო უფრო მდგრადი ინფრასტრუქტურა, რომელიც გაძლებს უფრო დიდ ხანს. ზოგადად გადაწყვეტილების მიმღებებიც მთავრობაში და ფინანსური ინსტიტუტების ბენეფიციარების ყოველთვის ცდილობენ დაგვანახონ, რომ მათ კიდევ უფრო მეტის და უკეთესი ხარისხის დადება შეუძლიათ ოღონდ იმავე ფასად. ჩვენ ვიცით, რომ ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის უმეტეს შემთხვევაში უცხოურ გამოცდილ კომპანიებს ქირაობს სახელმწიფო. ახლა უნდა იზრუნოთ იმაზე, რომ მათ გვერდით ისეთმა ქართველმა პარტნიორებმა იმუშაონ, რომლებსაც აქვთ მათგან სწავლის პირობები და უნარები. თუ ყოველთვის იგივე მეთოდით მიუდგებით შესყიდვებს და შერჩევის პროცესს, რა გამოვა, რომ ყოველთვის ერთსა და იმავე ჯგუფს არგებთ ამ გადაწყვეტილებით. არის თუ არა აქტუალური კითხვა, რა მიმართულებით ვითარდება საქართველო? თუ ეს შეკითხვა არც არსებობს და ეს ყველაფერი ნათელია თქვენთვის. საქართველო მიდის ევროპისკენ და ის ვითარდება, თუმცა ზოგადად ქვეყანა არსად არ მიდის და დამერწმუნეთ ის მშვენიერ ადგილზეა ისედაც. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ სწორედ საქართველო არის ჩვენი მეზობელი ქვეყანა. ეს ქვეყანა აუცილებლად განაგრძობს განვითარებ ინკლუზიურ ზრდას, სერვისების დახვეწასა და შემდეგ თაობას აუცილებლად ექნება იმის საფუძველი, რომ მათ მშობლებზე უკეთი ცხოვრონ. თქვენ ეთანხმებით ქალბატონ ფატმას. ალბათ ყველაზე საუკეთესო გზა საქართველოს შემთხვევაში არის დემოკრატიისა და დემოკრატიული ღირებულებების განვითარების გზა კანონის უზენაესობაზე დაყრდნობით. სადაც არ უნდა წავიდეს ქვეყანა, ეს სწორი გზა იქნება, რადგან ისევ დემოკრატიულ პრინციპებს ეფუძნება. საქართველოს ნავთობი დემოკრატია, განვითარებას რაც შეეხება, ის უნდა იყოს ინკლუზიური. ჩემმა კოლეგებმა აღნიშნეს, რომ საქართველო უნდა დარჩეს იქ, სადაც არის, რასაც გარკვეულწილად ვიზიარებ, თუმცა ტემპის დაგდებას ნამდვილად არ ვუსურვებ. პირიქით, ზრდა უნდა დაჩქარდეს და ის გეზიც უნდა იყოს შენარჩუნებული, რაც ამჟამად აქვს ქვეყანას. სულ ბოლოს ის მინდა ვთქვა, რომ ყველა აქ მსხდომს. ჩვენ ელჩებს ძალიან გვიყვარს და გვადარდებს საქართველოდან, თუნდაც მაშინ, როდესაც ვართ კრიტიკულები მხოლოდ იმიტომ, რომ ქვეყნის განვითარება შევუწყოთ ხელი და დავეხმაროთ რითიც შეგვიძლია. მედიკამენტების ფასები მატულობს, ამას გრძნობს ყველა და არც შორიდან არის რთულად მისახვედრი, უფრო კონკრეტიკისთვის კი საერთაშორისო კონკურენციოს ბარომეტრის მე-12 ტალღის მიხედვით ამბულატორიულ მომსახურებასა და მედიკამენტებზე დანახარჯებში წამყვანი წილი მოსახლეობის ჯიბიდან გადახდებს უჭირავს სამედიცინო სერვისებსა და მედიკამენტებზე ფასების ზრდას ბარომეტრის რესპონდენტების უმეტესობა მე-5 ტალღიდან მოყოლებული აღნიშნავს. თემაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად დილა საერთაშორისო კონკურენციოს მკვლევარია ჩვენი სტუმარი ლომშტო
მადლობის გაბატონებელო, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დასაწყისში მე-12 ტალღის შედეგები რომ აღვნიშნოთ, მოკლედ ეს ზრდის ტემპი არის თუ არა დაჩქარებული, რაც შეეხება მედიკამენტებს და ამბულატორიულ მომსახურებას, სადაც მოსახლეობის ჯიბიდან გადახდები არის ყველაზე მეტი განსხვავებით სხვა მომსახურებისგან. კი ბატონო, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ, რომ მომიწვიეთ და ბარომეტრს ასე აქტიურად აშუქებთ. ბარომეტრის მე-12 ტალღა კონცენტრირებული არის პირველად ჯანდაცვაზე საკითხის აქტუალობიდან გამომდინარე, სწორედ ბრძანეთ, რომ ეს არის ის დარგი, პირველადი ჯანდაცვა, სადაც მოსახლეობას ჯიბიდან გადახდებით უწევს მნიშვნელოვანი წილის დაფარვა სამედიცინო სერვისის მიღების დროს და ჩვენ შევხედეთ დანახარჯებს, როგორც თქვენ ახსენეთ და ვნახეთ, რომ სახელმწიფო სექტორს თუ ავიღებთ ზოგადად სახელმწიფოს მიერ გაღებულ თანხებს ზოგადად ჯანდაცვაზე, თანაბრობა პირველად ჯანდაცვასა და ჰოსპიტალურ სექტორს შორის თანხების ზრდის, სახელმწიფოს თანხების ზრდის არათანაბარი, ასე ვთქვათ, ანუ მხოლოდ მე-4 იხარჯება პირველად ჯანდაცვაზე და 2/3 ჰოსპიტალურ მომსახურებაზე. კარგია რომ აღვნიშნოთ კარგი ტენდენციაც, რომელიც გახლავთ ის, რომ ნელ-ნელა იზრდება სახელმწიფოს წილი ამბულატორიასა და ჰოსპიტალურ მომსახურებაზე, თუმცა კვლავ ჰოსპიტალური მომსახურება არის, ასე ვთქვათ, უფრო პრიორიტეტული, ვიდრე პირველადი ჯანდაცვა. ანუ ეს რამე მიღებული პრაქტიკა ზოგადად თუ პირიქით არის მიღებული პრაქტიკა შეიძლება ითქვას არის იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც არც თუ ისე კარგად არიან ჯანდაცვის სისტემების განვითარების მიმართულებით, მაგრამ განვითარებულ ქვეყნებში ეს ტენდენცია ესეთი არ არის. ანუ ცუდი პრაქტიკა. კი ბატონო, რაც შეეხება ზრდის ტემპს, რაც მე ვახსენე, ანუ მას შემდეგ რაც ბარომეტრები ტარდება და აკეთებ კვლევას, ზრდის ტემპი როგორია მედიკამენტების ფასების და ამბულატორიული მომსახურების. დიახ. მაგნაწილს მედიკამენტების ფასებს ჩვენ ვუყურებდით სხვა კვლევების ფარგლებშიც, ეს არის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის კვლევა, რომელიც 2012-16 წლებში ჩატარდა ბოლო 2 ტალღა, წინა წლებშიც არის ჩატარებული და იქ ვნახეთ ჩვენ, რომ ფასები მატულობს, ფასების მატების ტენდენცია ასევე ჩვენ შევადარეთ საქსტატის მონაცემებს, რომ ასე ვთქვათ, გაგვემყარებინა ბარომეტრის და სხვა კვლევების მონაცემები, ოფიციალური სტატისტიკის მონაცემებით და იქაც გამოჩნდა, რომ ფასები მედიკამენტებზე მატულობს. მიზეზებს შორის შეგვიძლია თუ არა დავასახელოთ გარდა თქვათ სავალუტო ცვლილებისა, რაიმე სხვა გარე ფაქტორები, რომელმაც შეიძლება იმოქმედოს მედიკამენტების ჯამრღირებულებაზე და საერთო დანახარჯზე ეს მნიშვნელოვანად აისახება, როგორც ზოგადად ჯანმრთელობისათვის დახარჯულ თქვათ ნაწილში, ასევე მედიკამენტებისათვის თანხის წილში. მოგახსენებთ ამის შესახებაც, ანუ ბარომეტრის მე-11 ტალღა იყო ფარმაცევტულ სექტორზე ფოკუსირებული. ჩვენ იქ მოვიკვლიეთ დარგის სპეციალისტებს შორის მიზეზები თუ რა განაპირობებს ფარმაცევტული სექტორის სავალალო მდგომარეობას, ანუ მოსახლეობისთვის ჩვენს ქვეყანაში და როგორც სპეციალისტები აღნიშნავენ, აქ გამოიკვეთა რამდენიმე ფაქტორი, რაც სექტორს არც თუ ისე წარმატებულად მიიჩნევს მოსახლეობისთვის გულისხმობ კვლავ. ეს იყო პოლიპრაგმაზია და სამედიცინო მედიკამენტებზე ფასების ზრდა და აქ გახდათ ასევე კონკურენტუნარიანი, არაკონკურენტუნარიანი გარემო ბაზარზე. საერთო დანახარჯის თქვათ მოცულობას ზრდიდეს, თუმცა ცალკეული მედიკამენტების ფასების ზრდაც ფიქსირდება, ეს კიდევ ცალკე მიმართულება არის. კი ბატონო, აი მაგასთან დაკავშირებით კავშირში იყო არაკონკურენტუნარიანი გარემო ბაზარზე. აქ იგულისხმება ის, რომ ფარმაცევტული სექტორი დღესდღეობით არის ოლიგოპოლიური ხასიათის საქართველოში, ან ბაზარზე სულ ხდება 3-4 წამყვანი ფარმაცევტული კომპანია, რომელიც ასე ვთქვათ აწესებს ფასებს ბაზარზე. აი ამ შემთხვევაში ის კომპონენტი, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვაში გაჩნდა მედიკამენტების დაფინანსებით, თუ არსებობს შეფარდება გაკეთებული ამ კომპონენტის გაჩენის შემდეგ მედიკამენტებზე უკვე უშუალოდ ადამიანების მიერ დანახარჯი რა წილობრივად არის შემცირებული ან გაზრდილი ან თუ დააბალანსა რაიმე ფორმით სადაზღვეო კომპონენტის შესვლა მედიკამენტებში, კომპონენტის შესვლასთან ფასებიც გაიზარდა და აი ამ ნაწილში რა მოხდა, დაეწია თუ არა ვთქვათ დაზღვევა იმას, რომ ფასების მატების პარალელურად რამე შეღავათი მიეცა მომხმარებლებს.
სამწუხაროდ ჯერ არ არის დიდი დრო გასული ეს პროგრამა დაიწყო 2017 წელს შესაბამისად სხვა სტატისტიკური მონაცემები რომლებიც მოგცემს იმის საშუალებას რომ შევატაროთ აი დანახარჯები დაკომპენსირდა თუ არა ან მოსახლეობას შეუმსუბუქდა თუ არა ტვირთი ფინანსური მედიკამენტებზე ჯერჯერობით ამის გაკეთების საშუალება ჩვენ არ გვაქვს იმიტომ რომ ველოდებით ჯანდაცვის ეროვნულ ანგარიშებს რომელიც ბოლო 2017 წლის არის ჯერჯერობით ხალხისათვის თუმცა როცა დაიწყო მე მალევე შეიცვალა დაახლოებით 1 წელიწადში ხო იქ საუბარი იყო რომ ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებისთვის იყო გამოყოფილი რაღაც თანხა 13 მილიონზე მეტი იყო რომის ათვისებაც ვერ მოხდა შესაბამისად შემდეგ დაემატა თავიდან 50 მედიკამენტზე იყო მე 250-ია თუ 500 ზუსტად არ მახსოვს უბრალოდ ხარ მინდა რომ იმ შეცდომაში შევიდეს ანუ იდეაში დასაწყისში როდესაც გაცხადდა რომ მხოლოდ ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებისთვის იქნებოდა ეს პროგრამა განკუთვნილი არის თუ არა ეს სწორი ანუ რა მიმართებით შეუძლია სახელმწიფოს რომ ახლა ხარჯავს თქო 13 მილიონს დახარჯოს ეფექტურად ანუ რა სქემა არსებობს ამ მოგახსენებთ ამის შესახებაც გაცხადებული ინიციატივა პროგრამა მედიკამენტების სუბსიდირების რა თქმა უნდა არის ძალიან კარგი ინიციატივა და ქრონიკული პაციენტების მოცვა ამ პროგრამით პაციენტების რომლებსაც აქვს ქრონიკული დაავადებები ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ეს არის დაავადყოფებები რომლებიც თითქმის სიცოცხლის ბოლომდე მიყვება ადამიანებს და შესაბამისად მათი დანახარჯი მედიკამენტებზე ამ დაავადებების სამკურნალოდ არის ასე ვთქვათ მუდმივი ცხოვრების ბოლომდე შესაბამისად ტარგეტ ასე ვთქვათ მიზნობრივი ჯგუფი რომელიც შეარჩია სახელმწიფომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი არჩევანი თუმცა რაც შეეხება დანახარჯებს 13 მილიონის ბოლომდე ათვისებას აქ გარკვეული ტიპის ხარვეზები გამოიკვეთა რომელიც ჩვენთვის დღესდღეობით სიღრმისეულად შესწავლილი არ არის ანუ ჩვენ ვერ მოვახერხეთ ამის შესწავლა ბარომეტრის ფორმატიდან გამომდინარე ანუ პროგრამაზე 2017-18 წლის განმავლობაში წლინახევრის განმავლობაში იმიტომ რომ 17-ის შუაში დაიწყო ეს პროგრამა სულ გამოყოფილი იყო 13 მილიონი და აქედან მხოლოდ 10 მილიონის ათვისება მოხდა მაშინ როდესაც ვიცით რომ საქართველოში ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები ძალიან ბევრია და მედიკამენტების ჩამონათვალი რაც იყო მითითებული პროგრამაში წესით ბოლომდე უნდა ათვისებულიყო ანუ ის თანხები რაც მიუთითა სახელმწიფომ და დასაწყისში პროგრამის ფარგლებში წესით ბოლომდე უნდა ათვისებულიყო. აქ სხვადასხვა პრობლემასთან შესაძლოა გქონდეს კავშირი, ეს ერთ-ერთი შეიძლება იყოს ინფორმაციის ნაკლებობა თვითონ მოსახლეობაში, რომ არსებობს ასეთი პროგრამა და მათ შეუძლიათ ამ პროგრამით სარგებლობა. ჯამში რამდენი პროცენტი მოდის ჯიბიდან გადახდილი მედიკამენტების დაფინანსებაზე, სწორედ მედიკამენტების წილი საერთო ჯანდაცვის ნაწილში? მთლიან ჯანდაცვის დანახარჯი მედიკამენტებზე დანახარჯი იყო 36%, რაც ძალიან დიდი წილი არის, ანუ წამყვანი იყო ეს 2016-17 წლის მონაცემები არის, თუმცა რაც შეეხება შინამეურნეობების დანახარჯებს, ანუ მოსახლეობა როდესაც ჯიბიდან იხდის ჯანდაცვაზე დანახარჯს, აი მთელს ჯანდაცვის დანახარჯი დაახლოებით 2/3 მედიკამენტებზე მოდის და განსაკუთრებით მძიმე იყო ეს მედიკამენტების დანახარჯი უმწეო მოსახლეობისთვის, რომელთა დაახლოებით 90% მსგავსი დანახარჯის გამო კატასტროფულ დანახარჯამდე მიდიოდა. 60%-ზე მეტი დიახ. აქ დინამიკა თუ შეგვიძლია დავინახოთ, თქვენ ახსენეთ, რომ იყო წინა სხვა კვლევები, რომელიც რაღაცა ფორმით გვაძლევდა ერთგვარ სტატისტიკურ მონაცემს. როგორი იყო დინამიკა ამ წლების განმავლობაში? დინამიკა მინდა გითხრათ, რომ ნელ-ნელა ანუ მცირდება ჯიბიდან გადახდების წილი, თუმცა კვლავ წამყვანი არის 2/3 კვლავ მაღალია. არ გვაქვს ჯერჯერობით ჩვენ აქ ვერ ვხედავთ ისეთ ტენდენციებს, როგორცაც ვხედავთ ჰოსპიტალურ მომსახურებაზე სახელმწიფო სექტორის წილის ზრდაში და ჯიბიდან გადახდების შემცირებაში. ანუ იქ უფრო კარგი ტენდენცია იკვეთება, მაგრამ მედიკამენტების ნაწილში ეს ტენდენცია არ არის. ზოგადად საყოველთაო ჯანდაცვის და საყოველთაო დაზღვევის პროგრამაზე ვსაუბრობთ ხოლმე, ანუ წინასწარი კვლევების სიმცირე იყო აღნიშნული. აი ამ ნაწილში რამდენად გააჩინა იგივე საყოველთაო დაზღვევამ, თუ შეგვიძლია ყოველ შემთხვევაში ასეთი ანალიზის გაკეთება არსებული მონაცემებით, ჩვევა, რომ პროფილაქტიკური მედიცინა იყოს უფრო მეტად პრიორიტეტული, ვიდრე თქვათ უკვე ავადმყოფობის მკურნალობა, რაც ბევრად უჯდება როგორც ადამიანს, ისევე სახელმწიფოს ნებისმიერი თქვათ დაზღვევის ფორმის არსებობის შემთხვევაში.
მოგახსენებთ ამის შესახებაც, ესეთი კვლევა სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ჩატარებულა საქართველოში, თუმცა ამ ყველაფერზე მარტივად შეგვიძლია პასუხი გავცეთ ესეთი ინდიკატორით, რომელიც უყურებს პირველად ჯანდაცვის სერვის ცენტრებში მოსახლეობის მიმართვიანობას, რომელიც მას შემდეგ, რაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ამოქმედა, მხოლოდ 30%-ით არის გაზრდილი, ანუ 2.3 იყო მოსახლეობის ვიზიტების რაოდენობა წლის განმავლობაში ამბულატორიული მომსახურების ცენტრებში და ეს გაიზარდა 3 ვიზიტამდე წელიწადში 2017 წლისთვის. ანუ მხოლოდ 30%-იანი მატება გვაქვს მაშინ, როდესაც კვლავ შევადარებთ ამ მონაცემს ჰოსპიტალური სერვისების მოხმარებას, სადაც მნიშვნელოვნად არის გაზრდილი როგორც გეგმიური ჰოსპიტალიზაციების გამოყენება, ჰოსპიტალური მომსახურების გამოყენება, ასევე გადაუდებელი. 30%-ზე მეტად ყოველ შემთხვევაში. თქვენ რამდენჯერ მეახსენეთ, რომ 30%-ით მაგალითად გადაუდებელი. ქვეყნებში, როდესაც მსგავსი ტიპის სამედიცინო სერვისებზე მიდის საქმე, დანახარჯები ამბულატორიულ კურნალობასა და ჰოსპიტალურ შორის არის რაღაც გათანაბრებული, ჩვენთან არის დიდი სხვაობა, ხო? ამ პროცესში გარდა სახელმწიფოსი, რა როლი აქვს თავად კერძო სექტორს? ანუ ამბულატორიებს, სამედიცინო დაწესებულებს, რომლებიც ჩართულები არიან მათ შორის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ან არ არიან ჩართულები, ანუ რამდენად დიდი როლი აქვს კერძო სექტორს განვითარების პროცესში? კერძო სექტორს ძალიან დიდი როლი აქვს და განსაკუთრებით ისეთ შემთხვევაში, როგორი ბაზარიც დღეს საქართველოში გვაქვს, ანუ თითქმის 90-95% სამედიცინო სერვისის მიმწოდებლები კერძო პროვაიდერები არიან, შესაბამისად მათთან ურთიერთობა, მოტივაციების შექმნა კერძო სექტორში, რომ მიაწოდონ ის სერვისები, რომელიც ჯანდაცვის სისტემის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი არის, ძალიან, ასე ვთქვათ, აქტუალური თემა არის. დღესდღეობით ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ჰოსპიტალური სერვისების მიმართულებით კერძო სექტორი უფრო მეტს აკეთებს, ვიდრე ამბულატორიული სექტორის მიმართულებით, ამბულატორიული სერვისების განვითარების მიმართულებით და აქ ანუ აუცილებელია მოხდეს რაღაც კონსენსუსის მიღწევა, მრგვალი მაგიდის ირგვლივ სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების შეკრება, არსებული გამოწვევების შესახებ მსჯელობა და შემდეგ უკვე იმ სამომავლო გეგმების დასახვა, რომელიც ჯანდაცვის სექტორს და სისტემას უფრო ეფექტურს გახდის ქვეყანაში. თუ არა, რომ შემდეგი ბარომეტრისათვის შეიძლება ახალი კომპონენტები გააჩინოთ იმისათვის, რომ თუნდაც უკვე დასახელებული რამდენიმე მიმართულების ნაწილში იყოს მეტი პასუხი რიგ თემებზე. კი ბატონო, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ვიყოთ აქტუალურები, ვიმსჯელოთ იმ საკითხებზე, რომელიც მწვავე არის და გამოწვევები არის ჯანდაცვის სექტორისთვის, რადგან ბარომეტრი მხოლოდ ბოლო ტენდენციების მიხედვით, ბოლო ტალღების მიხედვით აღარ ეყრდნობა მხოლოდ სპეციალისტების მოსაზრებებს, ჩვენ გვჭირდება მონაცემები სახელმწიფო სამსახურებიდან, ეს არის სტატისტიკური მონაცემები, რომლებსაც გამოვიყენებთ ანალიზისთვის და ვფიქრობ, რომ 2020 წლისთვის, ან შემდეგ ამ წლის ბოლოსთვის უკვე გვექნება დაგროვებული მონაცემები, რომლებიც უფრო ღრმა ანალიზის გაკეთების საშუალებას მოგცემს. ყოველთვის საინტერესო არის ის ანალიზი, რომელსაც კურაციას ბარომეტრით თავაზობს ხომ და ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციებს მოიცავს. ჩვენ გავუზიარებთ მაყურებელს, ხო, ჩვენის მხრივ დაპირება შეგვიძლია რომ გავაკეთოთ წარმატებები ფონდ კურაციოს და საინტერესო კვლევები. მადლობა ლევას ულაბერიძე, საერთაშორისო ფონდი კურაციოს კვლევარი იყო ჩვენი სტუმარი. განვაგრძობთ საქმიანი დილას, უკვე ტრადიციულად ჩამოყალიბებული რუბრიკა გრძელდება და კიდევ ერთი არქელი ოჯახის ისტორიას გაგაცნობთ. ამჯერად ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჭიპაშვილი არქიდ იღომს ესტუმრა, სადაც ქუთაისის ტორპედოს ფეხბურთელი მეხუთე წელია თავის ოჯახთან ერთად ცხოვრობს. ფეხბურთთან პირველი შეხება 10 წლის ასაკში ჰქონდა. ფეხბურთი მამამ შეაყვარა. ეს სიყვარული იმდენად ძლიერი აღმოჩნდა, რომ ფეხბურთი ცხოვრების მეგზურად აირჩია. იყო პირველი წარმატება, წარუმატებლობაც. სხვადასხვა საფეხბურთო კლუბები გამოიცვალა, ყველგან გუნდის ღირსებას კარში მდგომი იცავდა. ამჟამად 23 წლიანი გამოცდილებით მაქსიმე ქვილითაია ქუთაისის ტორპედოს მეკარეა. ქუთაისის ტორპედოსთან ერთად მრავალი ტიტული მოვიპოვეთ ამ ბოლო წლებში. საქართველოს ჩემპიონობა, დავით ყიფიანის სახელობის თასი და ორჯერ სუპერთასი. ორჯერ ფინალში ვიყავით კიდედა. ესეთი წარმატებული წელი მქონდა ბოლო წლებში. ვცდილობ, რომ ეს ჩემი კარიერული სვლა, ჩემ შვილებსაც გაუზიარო და ჩემი შვილები ჩემზე უკეთესები უნდა იყვნენ. ასე თავარია.
მაქსიმი ძირითად დროს ქუთაისში ატარებს, კვირაში 5 დღე. თუმცა როგორც კი თავისუფალი დრო გამოუჩნდება, ცდილობს თბილისში ჩამოვიდეს და მთელი დრო ოჯახს დაუთმოს. როგორც თვითონ ამბობს, რთულია სპორტსმენის ცხოვრება, თუმცა ცდილობს ყურადღება ყველას თანაბრად გადაუნაწილოს. ქუთაისის ტორპედოს მეკარე მეუღლესთან და ორ შვილთან ერთად თბილისში, არქი დიგომში უკვე 5 წელია ცხოვრობს. ფინის არჩევამდე საკმაოდ რთული და ხანგრძლივი პროცესი გამოიარეს, მაგრამ შედეგი ამათ ნამდვილად ღირდა. ბევრი კრიტერიუმია გასათვალისწინებელი და ძალიან დიდხანს ვეძებდით. 9 წელი ერთადაც პრაქტიკულად 4 წელი მინას ჩვენ ვეძებდით და მე ისევ არქიზე გავაჩერეთ არჩევანი. სახელი მოხვეჭილი აქვს, უფრო საიმედოა. არქისთან თანამშრომლობა რისკს არ უკავშირდება. ეს არის კომპანია, რომელიც მხოლოდ ფინას არ გთავაზობთ. ეს არის ერთი დიდი ოჯახი, რომელიც ცდილობს ფინის არჩევის პროცესი მაქსიმალურად კომფორტული და სასიამოვნო გახადოს. რაც გადმოვედით იმის შემდეგ ჩაბარდა корпуსი, მაგრამ ამის შემდეგ მუდმივად არც ერთი დღესასწაული არ გასულა ისე რომ არ მოგვილოცონ. აი ამას მართლა გულწრფელად ვამბობ, რომ გარდა იმისა, რომ აკეთებენ იმას, რასაც გპირდებიან, корпуსის ჩაბარების შემდეგ ამ корпуსში კიდევ ძალიან ბევრი რამე გაკეთდა. შეფუთეს გარედან, თბოიზოლაცია გაუკეთეს და ძალიან კომფორტულია ეს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ პრობლემები არის ვიცი ბევრ корпуსში მაგ კუთხით და მე კმაყოფილი ვარ ამ კომპანიისთან თანამშრომლობით. ქვილითაიების ოჯახის დიასახლისი და ახლა უკვე არქელების დიდი ოჯახის წევრი თიკო არსენიძე საკუთარ გამოცდილებას მომავალ არქელებსაც უზიარებს. სტაბილურობის შეგრძნება ექნებათ ყოველთვის და ყოველთვის ექნებათ რაც არ უნდა დაჭირდეს ჩვენ корпуსს, ყოველთვის ისე ხდება, რომ არასდროს არავინ არ გზარდება არაფერს გაკეთებას. თუ კი ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, ვინც აპირებს ფინის შეძენას, მაშინ ვურჩევთ. მე ვგრძნობ, რომ ვარ არქის ოჯახის წევრი და მართლა ოჯახში როგორც უნდა იყოს, არქის ოჯახში ხდება ნამდვილად ისე. არქი წამყვანი დეველოპერული კომპანია საქართველოში, რომელიც 2006 წელს დაარსდა და უკვე 13 წლიან გამოცდილებას ითვლის. კომპანიას 10,000-ზე მეტი არქელი ყავს, რომლებზეც ზრუნვა არქის გუნდის თითოეული წევრის ყოველდღიური საფიქრალია. პოტენციური ინვესტორების მოძიება, მათთან კომუნიკაცია და საჭირო ინფორმაციით უზრუნველყოფა ეს არის მიზანი, რომელიც ინვესტიციების ხელშეწყობის სააგენტომ JPAM დაისახა. სააგენტოს ოფიციალური პრეზენტაცია რამდენიმე დღის წინ შედგა და ორგანიზაცია საქართველოს თავისუფალი ინდუსტრიული ზონების მხარდაჭერასაც გეგმავს. დეტალები ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. სასტუმრო ბილდბორდ თბილისში ინვესტიციების ხელშეწყობის სააგენტოს JPAM-ს ოფიციალური პრეზენტაცია შედგა.
როგორც სააგენტოს წარმომადგენლები ამბობენ, ჯეიპას მიზანია ქვეყანაში როგორც პოტენციური, ასევე უკვე არსებული ინვესტორების მხარდაჭერა და მათთვის ინდივიდუალური შეთავაზებების გაკეთება. ამ მიმართულებით ისინი კერძო სექტორის წარმომადგენლებს უკეთესად გააცნობენ საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობებს, რაც ქვეყანას როგორც ერთგვარი ბიზნეს ცენტრის სტატუსის მოპოვებაში დაეხმარება. საქართველოში არაერთი საინტერესო სტარტაპი იქმნება, ასევე არსებობს ძალიან ბევრი პროექტი, რომლითაც შესაძლებელია უცხოელი ინვესტორების დაინტერესება. ჩვენი მიზანია ქვეყანაში ხელი შეუწყოთ პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვას. ასევე ვგეგმავთ მხარი დაუჭიროთ მომსახურების ექსპორტს და ქართული კომპანიების ცნობადობის გაზრდას, რაც ქვეყნის როგორც სტრატეგიული ბიზნეს პარტნიორის სტატუსს გააძლიერებს. სააგენტოს ოფიციალურ პრეზენტაციაზე მსოფლიო ბიზნეს ანგელოზების საინვესტიციო ფორუმის თავმჯდომარეც იმყოფებოდა, რომელმაც განსაკუთრებული ყურადღება საქართველოს სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებაზე საუბარს დაუთმო. ჩვენი აზრით, საქართველო დაინტერესებულ ადამიანებს სამეწარმეო განვითარების კუთხით დიდ შესაძლებლობებს თავაზობს. უფრო მეტიც, შეიძლება ითქვას, რომ საქართველო აღმოსავლეთ ევროპაში ამ კუთხით ერთ-ერთი საუკეთესოა. სურვილი გვაქვს აქტიურად ვითანამშრომლოთ ქართულ სტარტაპებთან და მათ გლობალური ბაზრებიდან ინვესტორების მოძიებაში დავეხმაროთ. ქვეყანაში თავისუფალი ინდუსტრიული ზონების განვითარების შემაფერხებელ ფაქტორებზე უკვე წლებია საუბრობენ. თიზების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ კუთხით არსებული კანონმდებლობა ზონების განვითარებას აფერხებს. ისედაც ლიბერალურმა საგადასახადო სისტემამ, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა, თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებს გარკვეული უპირატესობები ჩამოართვა. თუმცა, როგორც მსოფლიოს თავისუფალი და სპეციალური ეკონომიკური ზონების ფედერაციის პრეზიდენტი ამბობს, მიუხედავად არსებული გამოწვევებისა, საქართველოს თიზების განვითარების კუთხით დიდი პოტენციალი აქვს, რაშიც სტრატეგიული ადგილმდებარეობაც ხელს უწყობს. პარლამენტთან ჩვენ ვაგრძელებთ ეკონომიკის და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტთან აქტიურ მუშაობას, რომ კიდევ ერთხელ ეს პრობლემები, რომელიც არის გათვალისწინებული ჩვენი კანონით, დაიხვეწოს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს კანონი იქნა მიღებული 2008 წელს, დღეს გვაქვს 2019 წელი, შესაბამისად ის წესრიგში უკვე აქტიურად დგას, რომ შევიდეს ის მინიმალური ცვლილებები, რითაც ჩვენ ზონას უფრო ვთქვათ მიმზიდველად გავხდით უცხოელი ინვესტორებისთვის. საქართველოს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. შესაბამისად, კერძო სექტორს სჭირდება აქტიური მხარდაჭერა, რათა მათი ბიზნესი თანამედროვე ტექნოლოგიების პარალელურად განვითარდეს. სოფლიოში ძალიან ბევრი ინვესტორია, რომელიც საკუთარი კაპიტალის დასაბანდებლად სწორ ადგილს ეძებს. ეს შანსი კი ქვეყანამ უნდა გამოიყენოს. სოფლიოს თავისუფალი და სპეციალური ეკონომიკური ზონების ფედერაციამ საქართველოში არსებულ თიზებთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გააფორმა, რომელიც თიზების განვითარების ხელშეწყობისკენ იქნება მიმართული. მემორანდუმი ფემოზას მიერ აღნიშნული ზონების ინფორმაციულ-ტექნიკურ მხარდაჭერას ითვალისწინებს. გუში რაჭას პრემიერ-მინისტრი სტუმრობდა, მამუკა ბახტაძემ შემოიარა რამდენიმე სახელმწიფო პროგრამების და პროექტების ფარგლებში გახსნილი საწარმოები, საამაო გეგმებზეც ბევრი ისაუბრა და ბევრი პირობაც დადო. დილის ეთერში ნაწილ-ნაწილ ამ განცხადებებზე უკვე გესაუბრა თანა და რეალურად რა ხდება რეგიონში, რა საჭიროებებია და გეგმები აქვს, რა გეგმები აქვს ადგილობრივ მმართველობას, ამაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. არჩილ ჯაფარიძე, სახელმწიფო რწმუნებული რაჭა ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში არის ჩვენი დილის სტუმარი. ლომშიოთ ბატონ არჩილ, მადლობა რომ ხართ ჩვენს გადაცემაში. მოდი კონკრეტულად დავიწყოთ პირდაპირ პრინციპში შაორის განვითარების გეგმით. რა პერიოდს ასე ვთქვათ უყურებს ეს გეგმა, როდესაც საუბრობთ შაორის განაშენიანებაზე, ტურისტულ ინფრასტრუქტურაზე და არის თუ არა კონკრეტული ინვესტორები, ვის დასახელებას დღეს თქვენ შეგიძლიათ? ინვესტორები ტელემაყურებელს დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. 2018 წელს განხორციელდა ამბროლაურისა და ონის მუნიციპალიტეტების სივრცითი ტერიტორიული დაგეგმის მოწყობის გეგმა. 10 დღის უკან მოეწყო საჯარო განხილვა ამბროლაურის მუნიციპალიტეტის, შაორის, ნიკორწმინდის, ჭრებალოს, სოფელ წრესის განვითარების გეგმა. მოსახლეობამ ძალიან დიდი კმაყოფილება გამოხატა აღნიშნული პროექტის განხორციელების მიმართ. იგეგმება ძალიან საინტერესო ტურისტული ობიექტების შექმნა, კერძოდ შაორის მიმართულებით ძალიან სერიოზული გამოხმაურება აქვს და არის მზადყოფნა ინვესტორების მხრიდან, რომ როდესაც რეგულაციის გეგმას დაამტკიცებს ადგილობრივი საკრებულო კონკრეტული წინადადებები შემოვიდნენ. ესე ძალიან საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ამბროლაურის მუნიციპალიტეტს გააჩნია
სამთო-სათხილამურო ტურიზმის განვითარების სერიოზული პერსპექტივა, კერძოდ ჭუთხაროს მთის მიმდებარე ტერიტორიაზე 1700 ჰექტარზე არის გაშლილი სათხილამურო ტრასის განვითარების შესაძლებლობა. გამომდინარე აქედან არის დიდი მოლოდინი, რომ ინვესტორები სერიოზულ ინვესტიციებს განახორციელებენ. ამ ყველაფრისათვის იყო საჭირო წინასწარი გეგმის შემუშავება, რა ვადას უყურებს გეგმის შემუშავება და რა ვადას უყურებს მთელი ამ ინფრასტრუქტურის მოწყობა. რომელ წელს იღებს რაჭა სამიზნეც, აიმისოდ რომ ყველა ეს ვთქვათ კომპონენტი იყოს გაერთიანებული რეგიონში. მათ შორის იქნება ეს სამთო-სათხილამურო ნაწილი, საზაფხულო კურორტისათვის კიდევ უფრო მეტი დატვირთულება, გუშინ პრემიერი ამბობდა, რომ უფრო მეტი საოჯახო სტუმრო არის რაჭაში გახსნილი, თუმცა ეს არასაკმარისია. თქვენ დაახლოებით რამდენი წლიან გეგმაზე საუბრობთ ახლა? მოგახსენებთ კონკრეტულად უნის რაიონში ტურისტული ზონების კურორტ შოვისა და უწერის განვითარებასთან დაკავშირებით შოვში ყაზახურმა ჯგუფმა კომპანია სიმეტრიამ დაიწყო მიმართულებით მუშაობა, მიმდინარეობს არქიტექტურული და არქიტექტურული ნაწილის დამუშავება. მომავალი წლის გაზაფხულიდან უკვე ყაზახური ჯგუფი 60 მილიონი დოლარის ინვესტიციას განახორციელებს. ეს რამოდენიმე წლის მანძილზე განახორციელებს, დაახლოებით 3-4 წელიწადი დაჭირდება ამ ყველაფერს. ესე 5 წლიანი გეგმა არის უწერის კურორტის განვითარებისათვის, 5 მილიონის დოლარის ინვესტიცია განახორციელდება. ასევე საინტერესო წინადადებები არის შაორის მიმდებარე ტერიტორიაზე სასტუმრო კომპლექსების განვითარებისათვის. უკვე შემოსული არის საქმიანი წინადადებები, თუმცა როდესაც ეს რეგულაციის გეგმა ოფიციალურად დამტკიცდება სამშობლოს მიერ, წინადადებების სიმრავლეს. ბატონო არჩილ, ადგილობრივი ინვესტორები არიან, ვინც მოგმართავთ, თუ არიან უცხოელი ინვესტორები, ვისაც სურს რომ ინვესტიცია განახორციელოს რაჭაში და მაგათი ჩაორის ნაწილში და სათხილამურო კურორტის მოწყობის კუთხით არის თუ სხვა, ანუ იქ ადგილობრივებს უნდა თუ პირიქით არის უცხოელების დაინტერესებაც. არის როგორც ადგილობრივების, ესევე უცხოელების დაინტერესება. ოფიციალური დოკუმენტი ამჯერად შემოსული არის ფრანგულ-ქართული ერთობლივი კომპანიის მიერ და მიმდინარე დღეებში ველოდებით უკვე შემოთავაზებებს როგორც ქართული, ასევე უცხოური კომპანიების მიერ. ბატონო არჩილ, ინვესტორები როდესაც მოგმართავენ, მე წეგან კითხეთ ერთიან გეგმაზე და ხედვაზე, ყველა თავის პროექტს ალბათ ფიქრობს რომ გააკეთოს, მაგრამ თქვენ ალბათ გაქვთ რაღაც წარმოდგენა იმაზე, როგორ უნდა განვითარდეს, რა ტიპის უნდა იყოს ამ შემთხვევაში როგორც საკურორტო ზონა, როგორი თქვათ ინფრასტრუქტურა უნდა გაკეთდეს, რა ტიპის სასტუმროები უნდა იყოს. აი ეს ხედვა რა დოკუმენტში მოექცევა და როგორ მოექცევა, როდის მოექცევა, რომ ჩვენ ვიცოდეთ და ახლა ინვესტორებმაც იცოდნენ, რაზე შეიძლება კონტენტ გათვლა. როგორც წეგან მოგახსენეთ, ეს არის ოფიციალური დოკუმენტი, რომელზეც 1 წლის განმავლობაში მუშაობდნენ ძალიან გამოცდილი კომპანიები, ამბროლაუში გეოგრაფიკი, ონში არტ სტუდიო. აღნიშნულ დოკუმენტში კაცრად არის გაწერილი რეგულაციები, არის ადგილები შერჩეული. რეგულაციების ქვეშ მოექცევა სამშენებლო ნაწილი. ანუ ჩვენ გვექნება შანსი, როგორც შაორის, ესევე შოვისა და უწერის შემთხვევაში, ურბანულად, არქიტექტურულად ძალიან სწორად განვითარდეს ეს ტურისტული ობიექტები. ანუ კონკრეტიზაცია არის, აქ ყველა დეტალი არის გაწეული. შერჩეული არის სარეკრეაციო ადგილები, სამშენებლო ადგილები. ანუ მკაცრი რეგულაციის პირობებში მოხდება შეთავაზება და ჩვენ გასაგებია სახელმწიფოს მხრიდან რა ინფრასტრუქტურაზე იქნება პასუხისმგებლობა აღებული და ძალიან მოკლედ უნდა გვიპასუხოთ, დაახლოებით 1 წუთში უნდა ჩავატიოთ პასუხი, მათ შორის აეროპორტთან დაკავშირებით. ამაზე თუ არსებობს უკვე კონკრეტული გადაწყვეტა. და ბულვარიც იქნება მოვასწროთ, რომელიც კრიხულაზე კეთდება რა ეტაპზე ეს სამუშაოები.
სახელმწიფოს მხრიდან ძალიან სერიოზული მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება ჩვენს რეგიონში. კერძოდ საჩხერერაკის დამაკავშირებელი გზის მშენებლობა, ზემო-ქვემო სვანეთის შემაერთებელი ლენტეხი ლაზდილის მიმართულებით, ესევე მრავალძლის დამაკავშირებელი გზის მშენებლობა, სოფელ ღებთან მისასვლელი, ხვამლის მთასთან. იცით თქვენ რომ მიმდინარეობს და რამოდენიმე დღეში დასრულდება ნიკორწმინდის ტაძრის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია. იგეგმება ქალაქონში მუზეუმის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის მშენებლობა. აეროპორტი იცით რომ სრული დატვირთვით მუშაობს. ზაფხულის სეზონთან დაკავშირებით კიდე დაემატება ფრენების რაოდენობა. ანუ მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები სწორედ ტურიზმის განვითარების ხელშესაწყობად ვითარდება ჩვენს რეგიონში. მხოლოდ საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით რეგიონში 160 მილიონი ლარის გასაგებია. დიდი მადლობა. ჩვენ აუცილებლად კიდევ არაერთხელ დავუბრუნდებით რაჭას. არჩილ ჯაფარიძე, სახელმწიფო მოწმობლე რაჭა ლეჩხომის და ქვემო სვანეთში იყო საქმიანი დილის სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. ამით საქმიან ეთერს ვასრულებთ. ასეთი იყო დღევანდელი დილა. ხვალ-დილის ველზე შევხვდებით ერთმანეთს. ბედნიერ დღეს გისურვებთ და არ უნდა გამოგრჩეთ საქმის კურსის ეთერები, რა თქმა უნდა.